ალტა და მეტრო მარტი ერთიანდება, დილამშვიდობის, ჩემო გამორჩეულად საქმიანებო, გვიყურებთ TV პირველზე, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს ჩვენი და თქვენი საქმიანი დილა. მოკლედ საქართველოს კონკურენციის სააგენტომ დაადასტურა ალტას და მეტრო მარტის კონცენტრაცია, გაერთიანება შეწყმას დათანხმდა 2017 წლის 18 ოქტომბერს საქართველოს კონკურენციის სააგენტოს წარედგინა ალტას და მეტრო მარტს შორის დაგეგმილი კონცენტრაციის შესახებ შეტყობინება. სააგენტოს ხელთარსებული მონაცემების შესწავლის, ასევე შესაბამისი დაწესებულებების წარმომადგენლებსა და ექსპერტებთან კონსულტაციების შედეგად მიღებულია გადაწყვეტილება შესაბამის ბაზარზე კონცენტრაციის დონე მნიშვნელოვნად არ იცვლება, ანუ ეს დაგეგმილი შეწყმა და გაერთიანება ამ ორ კომპანიას შორის სრულად თავსებადი და ნორმალურია კონკურენტულ გარემოსთან, აი ესე განმარტავენ ამას კონკურენციის სააგენტოში, რომელიც ნაწილს ჩვენი საქმიანი მაყურებლისა იცნობს როგორც ანტიმონოპოლიური სამსახური. მოკლედ ამ მაღაზიებში ბლომად იყიდება ტექნიკა, მათ შორის ჩვენი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილი სმარტფონებიც, ისე ჩვენი გუშინდელი ეთერი სწორედ ამით დავიწყეთ საფრანგეთის განათლების მინისტრის გადაწყვეტილებით, რომელმაც აკრძალა სკოლებში სმარტფონების გამოყენება. დღეს კიდევ ერთი ვიდეო, რომელიც ინტერნეტის ჰიტი გახდა, მრავალმილიონი ნახვებით ბოლო დღეებში მინდა წარმოგიდგინოთ. ეს ნოქსვილის სკოლის მოსწავლე კიტონ ჯონსია, რომელიც თანატოლების მხრიდან ჩაგვრის მსხვერპლი გახდა. ვიდეო, სადაც ის მის მიმართ ბულინგის შესახებ ყვება, ინტერნეტ სივრცეში მისმა დედამ განათავსა. კიტონი ყვება, რომ სხვები მას ცხვირის გამო დასცინიან, ეძახიან მახინჯს, ეუბნებიან, რომ მეგობრები არ ყავს. რამდენიმე საათში ვიდეო მილიონობით ადამიანმა ნახა, მათ შორის მსახიობებმა, მომღერლებმა და სპორტსმენებმა, რომლებმაც კიტონი გაამხნევეს და მხარდაჭერა გამოუცხადეს. მოდი ვნახოთ, როგორ ეხმაურებიან ვარსკვლავები და საზოგადოების წარმომადგენლები ბულინგის ამ ფაქტს შეერთებულ შტატებში. აი კრის ევანსი მაგალითად ამბობს და წერს კიტონის სახელზე, გამაგრდი კიტონ, არ მისცე მათ უფლება გაგაბოროტონ, ყველაფერი უკეთესობისკენ შეიცვლება, სანამ ის უღირსი ადამიანები სკოლაში გადაწყვეტენ, როგორი ადამიანები უნდა იყვნენ, ხომ არ გსურთ შენ და დედა შენი შურისმაძიებლების პრემიაზე მოხვიდეთ ლოს-ანჯელესში მომავალ წელს. არც სნუპ დოგი დარჩა ვალში და მისწერა კიტონს, მითხარი პატარა ბიჭო, გინდა ჩემი მეგობარი იყო და ჩვენ დავამტკიცებთ, რომ სიძულვილის დამარცხების ერთადერთი გზა სიყვარულია. მარკ რუფალო, ეს ახალგაზრდა კაცი ჩემი გმირიც არის. ბავშვებმა იციან სინამდვილეში რა არის სწორი. მე და დონ ჩედლს გვსურს ეს ჯენტლმენი, ანუ კიტონი, Infinity War-ის პრეზენტაციაზე და პრემიერაზე მივიწვიოთ. მილი ბობი ბრაუნი ეხმაურება კიტონს. ის რასაც ამბობ ძალიან ზუსტია. რატომ აკეთებენ ადამიანები ამას? ფიქრობ ძალიან მაგარი ხარ კიტონ. მინდა რომ შენი მეგობარი ვიყო. შენ საოცარი ხარ. ჯასტინ ბიბერი. შენ მეგობარი გყავს ჩემი სახით პატარა ძმაო. მომწერე პირადად და ვისაუბროთ. მიყვარხარ მეგობარო. ვალში არც ყველასთვის გამორჩეული ლებრონ ჯეიმსი დარჩა და ის წერს კიტონის სახელზე. ჩაგვრელები პირდაპირი გაგებით იდიოტი, ბანალური ლაჩარი სულელები არიან. თავი ამაყად გეჭიროს კიტონ, შენ საუკეთესო ხარ. აი ესე გამოუხმაურნენ ერთ ბანალურ ვიდეოს შეერთებული შტატების და მსოფლიოს გამორჩეული ვარსკვლავები და ესე დაუჭირეს მხარი და მზად არიან, რომ ეს ყველაფერი მედიის საშუალებით, ასევე საკუთარი პიროვნული, ძალიან აქტიური მოქალაქეობრივი პოზიციის დაფიქსირებით გააგრძელონ. აი ესე ხდება მხარდაჭერა იმ ჩაგვრის თუ სხვა ფაქტებისა, რომელიც რაც უკვე ჩვენი ლექსიკა ფრაზეოლოგიით ბულინგით არის წოდებული შეერთებულ შტატებში. მე იმედი მაქვს, რომ საზოგადოება ზუსტად ასეთივე აქტიური, წარმატებული იქნება იმ დროს, როცა მხარი უნდა დაუჭიროს ესეთ მიუღებელ ფაქტებს, რაც თავიდან აგვაცილებს იმ საშინელ ტრაგედიებს, რასაც ადგილი ჰქონდა რამდენიმე კვირის წინ თბილისში. ვუბრუნდებით ეკონომიკას, გაერო მოიცალა მსოფლიო ეკონომიკისთვის და ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გამოაქვეყნა. მიმდინარე წელს მსოფლიოში 3%-იან ზრდას ელოდებიან, რაც 2011 წლის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. გასულ წელს პროგნოზი 2.4% იყო, 2018-19 წლებში გაერო მსოფლიოში, როგორც გითხარით, 3%-იან ზრდას ელოდება. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია მომდევნო წელს საქართველოში 4.3%-იან ზრდას ელოდება. არა უშავს. ისე გავიზრდებით, რომ ამასაც დააკორექტირებს გაერო პოზიტივისკენ, თუმცა ჩვენი რეგიონის ქვეყნებთან მიმართებაში არის მნიშვნელოვანი გაეროს პროგნოზები. აზერბაიჯანი გაიზრდება გაისად 1.8%-ით, ყაზახეთი 3%-ით, რუსეთი 1.9%-ით, თურქმენეთი 1.8%-ით, უზბეკეთი 6.4-ით, სომხეთი 3.8, ბელორუსი 2, უკრაინა 2.5, ტაჯიკეთი 6, ყირგიზეთი 5.8. და ეს არ არის სრული მონაცემები ანგარიშებიდან, რომელიც მრავალმხრივი ვარიანტები დადო გაერო და ამაში უკვე მჭირდება ანა ლაპიაშვილის შეხედება, რომელიც ჩვენთან ერთად არის ტრადიციულად და მას მივესალმები და ბედნიერ და წარმატებულ დღეს უსურვებ ჩვენს მაყურებელთან ერთად. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები მაყურებელს და შევავსებ მცირედი ინფორმაციით. გაეროს პროგნოზით მომდევნო წელს საქართველოში ინფლაციის მაჩვენებელი ჩემსირდება და ეს 3%-მდე იქნება. ზუსტად ის რიცხვია დასახელებული, რომელსაც თავად ეროვნული ბანკი პროგნოზირებს ამ ნაწილში. აზერბაიჯანში კი ინფლაციის მაჩვენებლის პროგნოზი 5.9%-ია, სომხეთში 2.9%, ხოლო რუსეთში 4.4%. თავად გაეროს მონაცემებით მიმდინარე წლის პერიოდში საქართველოში უმუშევრობის მაჩვენებელი 11.4% იყო, რაც დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის წევრ ქვეყნებთან შედარებით, ანუ დესეტის სხვა ქვეყნებთან შედარებით, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. კერძოდ, სომხეთში უმუშევრობის მაჩვენებელი არის 16.6%. აზერბაიჯანში ბევრად ნაკლები 5.2%, ყაზახეთში 5.4%, ყირგიზეთში 7.7%, მოლდოვაში 4.4%, რუსეთში 5.8%, ტაჯიკეთში 2.3%, თურქმენეთში 8.6%, უკრაინაში ასევე 8.8% და უზბეკეთში 5%. ვისაც არ ახსოვს, შევახსენებ, რომ საქართველომ დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის გაერთიანება, ანუ დსთ, ოფიციალურად 2009 წელს დატოვა, თუმცა გეოგრაფიული და ეკონომიკური სტრუქტურიდან გამომდინარე, საქართველოს განხილვა ცალკეული გაერთიანებების თუ შემფასებლების მიერ კვლავ აღნიშნულ ჯგუფში ხდება. მოკლედ, იმ ეკონომიკური ზრდით, რაც 2013-16 წლებში საქართველოს ჰქონდა, ანუ საშუალო 3.4%-ზეა საუბარი, საქართველო დღევანდელი ლიტვის სიმდიდრეს მხოლოდ 32 წლის შემდეგ დაეწევა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით 2017 წლის მდგომარეობით ყველაზე მდიდარი პოსტსაბჭოთა ქვეყანა ლიტვაა, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი, და ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი საზომი, ერთსულ მოსახლეზე 31935 დოლარი გახლავთ. საქართველო ლიტვასთან შედარებით სამწუხაროდ სამჯერ ღარიბია და მისი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე დაიმახსოვრეთ თუ შეიძლება 10644 დოლარი გახლავთ. საქართველოს სიმდიდრით მხოლოდ 6 პოსტსაბჭოთა ქვეყანას ასწრებს და ესენი გახლავთ უკრაინა, სომხეთი, ყირგიზეთი, მოლდოვა, ტაჯიკეთი და უზბეკეთი. ყველაზე ღარიბი პოსტსაბჭოთა ქვეყანა ტაჯიკეთია, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზეც 3131 დოლარია. სხვაობა ლიტვას და ტაჯიკეთს შორის 28000 დოლარია. აი სავალუტო ფონდი ქვეყნების ეკონომიკების შეფასებისას კი იყენებს მწყიდველობითი უნარიანობის გათანაბრების სპეციალურ მეთოდს, ანუ PPP-ზეა საუბარი, Purchase Power Parity. აი ამ გათანაბრების შემდეგ საქონლისა და მომსახურების ფასები ყველა ქვეყანაში უნიფიცირებული ხდება, რაც ამ ქვეყნების მონეტარული პოტენციალის უკეთ შეფასების საშუალებას იძლევა, ჩემო ბატონო. და სწორედ სავალუტო ფონდის მონაცემებით საქართველოსთვის ასე დათვლილი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე წელს დაახლოებით 10644 დოლარი გახლავთ. ამ გათანაბრების გარეშე კი ეს მაჩვენებელი 4123 დოლარს შეადგენს. შეჯიბრთან ერთად და ალბათ უფრო მეტადაც მთავარი განსაზღვრელი იმისა, რამდენად საკმარისი ან არასაკმარისია ქვეყანაში არსებული მდგომარეობა და თავისთავად შემოსავალი ერთსულ მოსახლეზე, თავად მისი მოქალაქეების კეთილდღეობით განისაზღვრება. შეფასება ბევრნაირად შეიძლება და ამისთვის მაგალითად დღეისთვის ლეგატუმ ინსტიტუტის კეთილდღეობის ინდექსი უნდა შემოგთავაზოთ, რომელიც საქართველომ მსოფლიოს 159 ქვეყანას შორის 84 ადგილს უწილადებს. სხვათა შორის გასულ წელთან შედარებით საქართველოს პოზიცია ამ რეიტინგში უცვლელია, მყარად ვართ დაახლოებით 100-ში შეგვიძლია დავამრგვალოთ და სტაბილურად წარმოდგენილები. რეიტინგის მაჩვენებლები მსოფლიოს სხვადასხვა კვლევით ორგანიზაციაზე დაყრდნობით ჯამდება და მათ შორის არის გალაპის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, Freedom House-ი, Fragile State Index-ი და ასე შემდეგ. შეგიძლია თუ არა მაინც ანა რა მიმართულებებია აი ამ კვლევაში შენი აზრით შეფასებისას გამოყოფილი და აღნიშნული? საქმეც იმაშია, რომ ძალიან ბევრ მიმართულებას მოიცავენ. რეიტინგში საქართველოს საუკეთესო შედეგები აქვს განათლებისა და სახელმწიფო მმართველობის კომპონენტში. ყველაზე ცუდი კი სოციალური კაპიტალის შემთხვევაში დაგვიფიქსირდა. საქართველოს შედეგები სხვადასხვა კომპონენტების მიხედვით რომ წარმოვადგინოთ, აი ასე გამოიყურება დაახლოებით. ეკონომიკის ხარისხით 95 ადგილზე ვართ. კრიტერიუმით იზომება ქვეყნის ეკონომიკის ღიაობა, მაკროეკონომიკური ინდიკატორები, ასევე ფინანსური სექტორის ეფექტურობა. ბიზნეს კლიმატის ნაწილში 70 ადგილს ვიკავებთ. კრიტერიუმებით იზომება ქვეყნის ბიზნეს გარემო, ინფრასტრუქტურა, ბარიერები, ინოვაციების კუთხით და სამუშაო ძალის შესაძლებლობები. გასულ წელთან შედარებით ამ რეიტინგში 4 პოზიციით ჩამოქვეითით, სხვათა შორის ამ კრიტერიუმში. მოკლედ, სახელმწიფო მართვა გახლავთ 52 ადგილზე, კრიტერიუმებით იზომება ეფექტური მართლობა, დემოკრატია და კანონის უზენაესობა. გასულ წელთან შედარებით აღნიშნულ კრიტერიუმში საქართველოს პოზიცია ორი საფეხურით გაიუმჯობესა, განათლება 58, კრიტერიუმით იზომება განათლების ხარისხი და ადამიანური კაპიტალი და განათლებაზე ხელმისაწვდომობა. ჯანდაცვა 90-ზეა, კრიტერიუმით იზომება ქვეყნის მოსახლეობის მენტალური და ფიზიკური ჯანმრთელობა, ჯანდაცვის ინფრასტრუქტურა და პრევენციული ზრუნვა. გასულ წელს მოკლედ ჯანდაცვის კომპონენტში საქართველო 96 ადგილზე იყო, უსაფრთხოება 71-ზე. კრიტერიუმით იზომება ასევე ქვეყნის ეროვნული და მოსახლეობის პიროვნული თავისუფლებაც. ბოლო ერთ წელიწადში საქართველოს პოზიცია აღნიშნულ კრიტერიუმში 7 პუნქტით პოზიციით, როგორც გნებავთ, ისე და არ ვქვით, გაუმჯობესდა. მაგრამ გაუმჯობესდა. კიდევ ერთი პირადი თავისუფლების ნაწილში 87 ადგილს ვიკავებთ. აქ გაზომილი არის სოციალური ტოლერანტობა და იურიდიული უფლებების დაცვა. სოციალურ კაპიტალს რაც შეეხება, როგორც აღვნიშნე, არც ისე კარგად ვართ წარმოდგენილები. 140 ადგილზე ვართ. აქ სამოქალაქო აქტივობაა შეფასებული სხვადასხვა ქვეყნებში. აი ბუნებრივ გარემოს რაც შეეხება, არც აქ ვართ თქვათ კარგად, 124 ადგილზე. გარემოს დაცვისა და საფრთხეების პრევენციის ღონისძიებების შეფასებისას სწორედ აი ეს ასეულს მიღმა აღმოჩნდა. ასეა. საქართველო კი რეიტინგში ყველა მეზობელ ქვეყანას უსწრებს. შედარებისთვის თურქეთი მსოფლიოში 91 ადგილზეა, სომხეთი 96-ზე, რუსეთი 101-ზე, ხოლო აზერბაიჯანი 106-ზე. კეთილდღეობის ინდექსით მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებენ ასეთ გადანაწილებულია ნორვეგია, ახალი ზელანდია, ფინეთი, შვეიცარია და შვედეთი. ასევე ათეულში შედიან ნიდერლანდების სამეფო, დანია, კანადა, ავსტრალია და გაერთიანებული სამეფო. ცხადია, ეს არ არის ყველაფერი, რაც თქვენთვის გვაქვს მომზადებული. წინ საინტერესო და რაც მთავარია, საქმიანი ეთერი გველის. მოდი ვნახოთ დღევანდელი ჩვენი საქმიანი დილის ანონსიც. 14 დეკემბერს დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ ანდრია გვიდიანი, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ანალიტიკოსი, ლაშა ბაღათურია, ჩემი კრედიტ ინფოს ბიზნესის განვითარების მენეჯერი, ელგუჯა მელაძე, ՇᲞᲡ მენეჯმენტის სისტემის დირექტორი და დავით ლაცაბიძე, ახალი სამშენებლო კომპანიის დირექტორი, გიორგი მარი, Silk Road ჯგუფის უძრავი ქონების პროექტების განვითარების ხელმძღვანელი, დიკა ქარდავას, ბოფერთი ჯორჯიაჯის დამფუძნებლის და მმართველის სტუმარი, მეგი სარიშვილი, Green Hill Residence-ის გაყიდვების და მარკეტინგის ხელმძღვანელი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რაღა თქმა უნდა, TV პირველზე. ნოემბრის ექსპორტ-იმპორტის მონაცემები გამოქვეყნებულია. 10 თვეში სავაჭრო ბრუნვა 13%-ით თითქმის მეტია გასული წლის ამავე პერიოდის მონაცემებთან შედარებით. რომელ ქვეყნებში გავყიდეთ ყველაზე მეტი ციტრუსი? აჭარის ციტრუსის საკოორდინაციო შტაბის ინფორმაცია რამდენიმე წუთში. რა გახდა მესტია-ჰაეშის დამაკავშირებელ გზაზე კლდის ჩამოშლის მიზეზი და შესაძლებელია თუ არა ავტომობილით გადაადგილება სატრანსპორტო გზის აღნიშნულ მონაკვეთზე? სულ რამდენიმე წუთში. ეს არც მეტი არც ნაკლები ყველაფერი არის გამზადებული საიმისოდ, რომ ყოველგვარი ჩემი შესავლის გარეშე ყველაფერმა გადაინაცვლოს, ცხადია, ანა ლაპიაშვილთან. მას სრული პიონერული მზაობა აქვს აიმისოთ, რომ ბიზნეს სიახლეების 14 დეკემბრის ძალიან საინტერესო კოლაჟი გაგვაცნოს. ანა, კიდევ ერთხელ წარმატებულ დღეს გისურვებ ჩვენს მაყურებლებთან ერთად და იმედი მაქვს, რომ ინფორმაციები დილა ადრე ან პოზიტიურია, თორე ნეგატივი და კრიტიკა არ აკლია ჩვენ გადაცემას. შევეცდები, თუმცა არც შენ დაგივიწყებ გიორგი და ჩართულობას არ მოგაკლებ, ბიზნეს სიახლეებით რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ ეთერში. ნოემბერში ექსპორტი შემცირდა, იმპორტი კი გაიზარდა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით უცხოეთში ექსპორტმა 236 700 000 შეადგინა, წინა თვესთან შედარებით აკლება თითქმის 26 მილიონიანია. რაც შეეხება იმპორტს, ის 25.1 მილიონით, ანუ 757.7 მილიონამდეა გაზრდილი. მზარდია საგარეო სავაჭრო ბრუნვა, ათვეში სავაჭრო ბრუნვა თითქმის 13%-ით, უფრო ზუსტად 12.9% არის გაზრდილი შაშანდელთან შედარებით. ექსპორტი წლიურად კი ჯამში 27%-იან ზრდას აფიქსირებს 2 430 მილიონ დოლარამდე. იმპორტის ზედა ზრდა უფრო მოკრძალებულია, სულ 8.8%-ით და 7 124 მილიონს უტოლდება. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2017 წლის იანვარ-ნოემბერში 4 684 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 49%. ახლა უკვე დრო არის რა და შეგვიძლია რომ პრინციპში რეიტინგებსაც გადავხედოთ იმ სტატისტიკურ მონაცემებს და შევადაროთ თუ როგორი იყო მსოფლიო მასშტაბით არა მხოლოდ საქართველოში ექსპორტ-იმპორტის შემთხვევაში ლიდერი ქვეყნები. მსოფლიოში ყველაზე მსხვილი მოცულობის იმპორტს ამერიკის შეერთებული შტატები ახორციელებს. გასულ წელს ქვეყანამ 2 ტრილიონ 208 მილიარდის იმპორტი განახორციელა. ცენტრალური სადაზვერვო სამსახურის მონაცემებით კი საქართველო მსოფლიოში იმპორტის მოცულობით მხოლოდ 101-ვე ადგილზეა. გასულ წელს იმპორტის მოცულობამ ქვეყანაში სულ რაღაც 6 მილიარდ 640 შეადგინა. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ათეულის წარმოადგინოთ ყველაზე მსხვილი იმპორტიორი ქვეყნებისა ამერიკის შეერთებული შტატები 2 ტრილიონ 208 მილიარდია, ჩინეთი ტრილიონ 495 მილიარდით, გერმანია ტრილიონ 22 მილიარდით და გაერთიანებული სამეფო 588 მილიარდით. იაპონიის შემთხვევაში 583 მილიარდია, საფრანგეთის შემთხვევაში 536, ჰონგ-კონგის შემთხვევაში 520 და კანადაში 414. ნიდერლანდების სამეფოში 402, თითქმის 403 მილიარდის იმპორტი განხორციელდა, კორეის რესპუბლიკაში 391 და სიაში 23 ადგილზეა რუსეთი. თურქეთის პოზიცია 24 ადგილზეა იმპორტის მოცულობით, აზერბაიჯანი კი 98-ზე. სომხეთის ადგილი 145 პოზიციაზე აქვს გამყარებული. აჭარის ციტრუსის საკოორდინაციო შტაბის ინფორმაციით 13 დეკემბრის მდგომარეობით საქართველოდან 13,309 ტონა ციტრუსია ექსპორტირებული. ექსპორტის ყველაზე დიდი წილი რუსეთზე მოდის, სადაც 8,387 ტონა ციტრუსი გადაიზიდა. საექსპორტო ქვეყნების ხუთეულში არიან ასევე სომხეთი, უკრაინა, ყაზახეთი, ყატარი და პოლონეთი. საქართველოსთვის ციტრუსის გასაღების ბაზარი უზბეკეთი და ბელარუსიც არის. ციტრუსის საკოორდინაციო შტაბის ხელმძღვანელი ამბობს, რომ წელს ციტრუსის საექსპორტო მაჩვენებელი გასული წლის მონაცემებს ჩამორჩება. პრინციპში ეს წინასწარი პროგნოზითაც ასეთი იყო. გასული წლის 13 დეკემბრის მდგომარეობით ექსპორტირებული იყო 16,617 ტონა ციტრუსი, წელს კი ეს მაჩვენებელი 14,000-საც ვერ აღწევს. მიზეზად შტაბი ცუდ მოსავალს ასახელებს. გეგეგეს ავტომატურად დაბრუნება მოგების გადასახადის რეფორმას არაფრით ჩამოუვარდება. ასეთია ეფრემ ურუმაშვილის შეფასება ფინანსთა სამინისტროს მიერ დაანონსებულ სიახლეზე. მეტად საჭირო და მნიშვნელოვან რეფორმას უწოდებს ამ სიახლეს ის და ამბობს, რომ გეგეგეს ავტომატურად დაბრუნება ვერ შეძლო დღემდე ვერც ერთმა ხელისუფლებამ და მნიშვნელობით ის მოგების გადასახადის რეფორმას არაფრით ჩამოუვარდება და სრულ მხარდაჭერას უცხადებს ფინანსთა სამინისტროს. მესტია-ხაიშის დამაკავშირებელ გზაზე კი კლდე ჩამოიშალა. მესტიის მუნიციპალიტეტში მესტია-ხაიშის დამაკავშირებელ გზაზე დიდი მოცულობით კლდის მასა ამ გზაზე ჩამოსული, რის გამოც ავტომანქანების მოძრაობა რამდენიმე საათით იყო მხოლოდ აკრძალული. მესტიის მერმა განაცხადა, რომ კლდის ჩამოშლა თოვლის ცნობამ გამოიწვია. შემთხვევის შედეგად კი გზაზე მოძრავი ავტომანქანები არ დაზიანებულა, მათ მხოლოდ შეფერხება ჰქონდათ. საავტომობილო გზების დეპარტამენტში თავის მხრივ განმარტავენ, რომ ამ დროისთვის გზების გაწმენდის სამუშაოები მიმდინარეობს. ზუგდიდი ჯვარი მესტია ლასდილის საავტომობილო გზის 74 კილომეტრზე ტრანსპორტის მოძრაობა ჯერჯერობით ცალმხრივი რეჟიმით არის დასაშვები. ტესლამ კი ელექტროსატვირთოებზე PepsiCo-სგან უმსხვილესი წინასწარი შეკვეთა მიიღო. კომპანიამ 100 ტესლას ცემი შეუკვეთა. ნოემბერში წარდგენილი ავტომობილის ღირებულება 150-180 000 დოლარია, მათი წარმოება კი 2019 წლიდან დაიწყება. როგორც როიტერი აღნიშნავს, კომპანია უკვე ამუშავებს იმ მარშრუტებს, სადაც ახალი სატვირთოები იმოძრავებენ. ტესლას ცემის შეძენის სურვილი კი უკვე სხვადასხვა კომპანიების მხრიდან დაფიქსირებულია. მათ შორის არის Walmart-ი, DHL-ი და ასე შემდეგ. როიტერსის დათვლით, სულ ტესლას 285 სატვირთოს წარმოებაზე აქვს წინასწარი შეკვეთა მიღებული. გიორგი, იცი რას ნიშნავს car-sharing-ი? ხო, ეხლა საბოლოოდ თუ არ დეუკვალიფიცირდი ბოლომდე, თქვენი გადამკიდე, იდეაში ავტომობილების რაღაცა გაზიარებაზე უნდა იყოს საუბარი. ხო, ზუსტად ასეა. ოღონდ თარგმანში შინაარსით თარგმანის ზუსტი ანალოგია. ასე ქვია ბიზნესის ახალ სქემას, რომელიც სწრაფად მკვიდრდება მსოფლიოს დიდ ქალაქებში. მოგების გარდა მისი მიზანი ის არის, რომ ქალაქებში ავტომობილების რიცხვი შემცირდეს, მათი სადგომებისათვის საჭირო ადგილი შემცირდეს და ამით ეკოლოგიური მდგომარეობა გაუმჯობესდეს. სულ ახლა ხანს, სხვათა შორის, ასეთი ქალაქების რიცხვს შეემატა სინგაპური. ქალაქ სახელმწიფოში, რომელიც აღმოსავლეთ სამყაროს ერთ-ერთ ფინანსურ ცენტრს წარმოადგენს, ახალ სერვის კომპანია Blue SG განახორციელებს, რომელიც ნაწილობრივ იქნება ფრანგული ჯგუფის ბოლორეს მფლობელი. კომპანია მომხმარებელს საზიარო ავტომობილებით, ოღონდ ელექტროავტომობილებით სარგებლობას თავაზობს. სინგაპურის ხელისუფლებამ ოქტომბერში გამოაცხადა ჯერ კიდევ, რომ თებერვლიდან მის ტერიტორიაზე ავტომობილების რიცხვის ზრდას აღარ დაუშვებს, სამაგიეროდ იგეგმება საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება. პარალელურად კი ხელისუფლება ხელს უწყობს იმ კომპანიებს, რომელსაც ავტონომიური ტექნოლოგიებით ეკიპირებული ავტომობილების რეალურ პირობებში ტესტირება სურთ. ხო, ამ შემთხვევაში ეს ავტონომიურ პირობებში იგულისხმება ძირითადად ელექტრომობილები და მე როგორც მივხვდი, ბოლორე ჯამში ანა ის კომპანია არის, რომელიც car-sharing-ის ქსელს მსოფლიოს რამდენიმე დიდ ქალაქში ფლობს, მათ შორის მე რაც უკვე მახსენდება პარიზი, ბორდო, ლიონში, მოკლედ ეს მარტო საფრანგეთიდან გამომდინარე, თორე ლოს-ანჯელესი, ინდიანაპოლისი შეერთებულ შტატებში და თუ არ მეშლება, ასევე საუბარი არის ტურინზე, რომელიც იტალიაში მდებარეობს. რა თქმა უნდა, სინგაპურში Blue SG მუშაობა 80 ელექტროავტომობილით უნდა დაიწყოს და 32 დასამუხტი სადგურის სადგომით. შემდგომში ეს ავტომობილების რიცხვი გაიზრდება 1000-მდე, დასამუხტი სადგურების რიცხვს კი კიდევ უფრო მეტი შეემატება და 500 იქნება. მომხმარებელს ორი სახის სერვისი შესთავაზებენ. ერთ შემთხვევაში მათ სერვისის წლიური გამოწერა შეუძლია და თუ ამ შემთხვევაში ყოველ წუთში 33 სინგაპურულ დოლარს, ანუ 24 ცენტს გადაიხდიან, წლიური გამოწერის თანხა მხოლოდ 15 სინგაპურული დოლარია და მომხმარებელს წლიური გამოწერით სარგებლობა შეუძლია, ან მას მოუხდება, რომ წუთში ნახევარი სინგაპურული დოლარი გადაიხადოს. ამასთან სარგებლობის მინიმალური დრო 15 წუთია, ანუ ნებისმიერ მსურველს, ვინც შესაბამის თანხას გადაიხდეს, შეუძლია, რომ იქირაოს პირადი ავტომობილი, ოღონდ ფაქტობრივად საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელსაც გააჩერებს იქ, სადაც მას მოუხდება კონკრეტულ ლოკაციამდე მისვლა და შემდეგ ამ მანქანით სარგებლობას გააგრძელებენ სხვები. ასეთი ამბები იყო ბიზნესი ახლების პირველ ნაწილში, წინ კი სავალუტო მიმოხილვა გველოდება. იდეაში ბოლო დღეების სავალუტო მიმოხილვა უნდა იწყებოდეს. ეხლა არ მოგწონთ ბლუმბერგის ტერმინალი, ხო? რომელმაც გუშინდელი დოლარი ლარის წყვილი 2.55-ზეც დააფიქსირა, სხვათა შორის სავალუტო ჯიხურებშიც არანაკლებ ოპტიმისტური განწყობაა, 2.55, 2.57-საც შეამჩნევდით დღეს დილა ადრიან. პირველში მომავალი სალომე ჩიპაშვილთან ერთად ვცდილობ ძირითადად ამას დავაკვირდე, რადგან გაგიახლოთ ის ინფორმაცია, რაც სავალუტო მიმოხილვას უკავშირდება, ასეთი ნახტომი ოფიციალურ კურსზე ესეთი რანჟირებით ჯერ არ ასახულა, ლარი გუშინაც გამყარდა დოლართან მიმართებაში და ოფიციალურად იგი 2.57 თეთრზე დაფიქსირდა, 2 ლარსა და 57 თეთრზე. სხვათა შორის საინტერესოდ ეხმიანება ამ თემას ვისოლის დამფუძნებელი და ბიზნეს ასოციაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი სოსო ფხაკაძე. თვალი არ ეცეს, ნახოთ ეს ტრენდი თუ გაგრძელდება, ფიქრობ ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან არ მიყვარს საუბარი, რაღაც სპეკულაციური მოთხოვნა იყო, არსებობს მოთხოვნა, არსებობს მიწოდება. თუ ახლა ამ პრიზმიდან შევხედავთ, რასაკვირველია, ყველას რაც გვაინტერესებს, რომ ლარი გამყარდეს, ლარი კიდევ უფრო მეტად სტაბილური ვალუტა იყოს, მაგრამ ბუნებრივია, ამაზე ძალიან ბევრი ფაქტორი ახდენს გავლენას და ახლა ასეთი რაღაც სპეკულაციური განცხადებების გაკეთება უბრალოდ ხელს არ უწყობს საერთოდ სტაბილური კურსის არსებობას. ეთყობა ჩვენო მეგობარმა სოსომ სანამ ეს კომენტარი გააკეთა, პირუკულ მან ეს სამჯერ გადააფრთხა, სანამ ისე თვალი არ ეცეს. ოპე კარგად იქნება, 6 თეთრზე მეტით გაუფასურებულია ევრო, მის შესაძენად 3 ლარი და სულ რაღაც 2 თეთრი გჭირდებათ, გაუფასურდა თურქული ლირაც 67 თეთრი ღირს, გაუფასურდა ფუნტიც და 3 ლარად და 44 თეთრად ფასობს. გუშინ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა გამოქვეყნა რეფინანსირების განაკვეთის ახალი მაჩვენებლებიც და 25 საბაზისო პუნქტით, ანუ 7.25 მიასეთ პროცენტამდე გაზარდა ეს მაჩვენებელი. ბანკის პროგნოზით ინფლაციის მაჩვენებელი 2018 წლის დასაწყისიდან დროებითი ფაქტორების ამოწურვასთან ერთად შემცირებას დაიწყებს, ასევე საგრძნობლად გაუფასურდა ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი, რამაც წინა პროგნოზთან შედარებით გაზარდა ზეწოლა ინფლაციაზე. ამასთან ბოლო 2 თვის ბაზრის კვლევის ინდიკატორები ინფლაციური მოლოდინების ზრდაზე მიუთითებს აღნიშნავენ რელიში, რომელიც ნებისმიერ არის გამოქვეყნებული. საშუალო ვარდიან პერიოდში კი ინფლაციის შემცირების მიზნით მონეტარული პოლიტიკის რეაგირების საჭიროება გამოიკვეთა. მონეტარული პოლიტიკის შემდგომი გამკაცრების ზომა და ხანგრძლივობა დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად სწრაფად შემცირდება ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსიდან ფასებზე მომდინარე ზეწოლა. ასე ხსნის სწორედ ამ გადაწყვეტილებას ეროვნული ბანკი. ნოემბერში კი წლიურმა ინფლაციამ თითქმის 7% შეადგინა, უფრო დაზუსტებით კი ეს 6.9%-ია. რაც იდეაში, რომელსაც იდეაში ეროვნული ბანკი ხსნის, რომ სხვა ფაქტორებთან ერთად ეს განაპირობა მიმდინარე წლის მეორე ნახევარში ნავთობის საერთო ფასების 40%-იანმა ზრდამ, ერთჯერადი ფაქტორების, მათ შორის სააქციზო გადასახადების ზრდის გავლენა ინფლაციის მაჩვენებელზე დაახლოებით 3 პროცენტულ პუნქტს შეადგენს. როგორც სანამ უკვე მოგახსენათ, მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გუშინდელი გადაწყვეტილება, თუმცა შემდეგი სხდომა ნაახალ წლებს, რაც უკვე 2018 წლის 31 იანვარს გაიმართება. აი 2017 წლის 1 ნოემბრის მდგომარეობით კი ცვლად საპროცენტო განაკვეთზე მიბული 35530 სესხი არის გაცემული. ეხლა მიხვდებით რატო აღვნიშნე განსაკუთრებულად სესხების ეს კატეგორია და მათი აბსოლუტური უმრავლესობა რეფინანსირების განაკვეთზეა მიბმული. შესაბამისად, ყველას სესხებლებს, რომლებმაც თავის დროზე არ იზრუნეს და არ ჩახედეს, არ დაიხმარეს იურიდიული კონსულტაციები ხელშეკრულების გაფორმებისას, საპროცენტო განაკვეთი 25 საბაზისო პუნქტით გაეზრდებათ და ეს მთლად კარგი არ არის, თუმცა ინფლაცია მოითხოვს მსხვერპლს და ვნახოთ, როგორ გამართლდება ამ ნაბიჯით ეროვნული ბანკის გუშინდელი გადაწყვეტილებით ის ასე ვთქვათ ზომები, რომელსაც იღებს ეროვნული ბანკი და ასევე მთავრობა მასთან კოორდინაციაში საიმისოთ, რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა 2017 წლის ბოლოს შემცირებისკენ წავიდეთ. შეგახსენებთ, რომ ტარგეტი, რომელიც აქვს აღებული ეროვნულ ბანკს ინფლაციასთან მიმართებაში 3 3-4%-ია. გავიდეთ ამინდის პროგნოზზე, რომელსაც ანა გაგვაცნობს და შემდგომ უკვე გავაგრძელოთ ბაზი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სეუ დეველოპმენტი. უმეტესად უნალექო ამინდი გველდება წინ, გარემოს ეროვნული სააგენტო კი უფრო დეტალურად გატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების და ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დროგამოშვებით მაინც ღრუბლიანობის მომატება, მაგრამ უმეტესად უნალექო ზოგან შესაძლოა იყოს ნისლი. აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს დასავლეთ საქართველოში ზოგან ძლიერადაც. სოხუმში 15 გრადუსია მოსალოდნელი, ბათუმში 17, ქობულეთში ასევე 15-ია ნავარაუდები, ფოთშიც 15 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ. ქუთაისში 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში 16 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 18, ონში 9 გრადუსი, გორში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 10 გრადუსია, ცხინვალში 9, მარნეულში 8 და რუსთავში ასევე 8 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში 10 გრადუსია ნავარაუდები, ბორჯომში 12, ბაკურიანში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 7 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში 6 და სტეფანწმინდაში 7. თელავში 7 გრადუსია ასევე მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი და რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ უმეტესად უნალექოდ და შესაძლოა იყოს ნისლი. აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს, ამბობენ, უბრალოდ არ ამბობენ, რომ ძლიერადო, მაგრამ ნახოთ, აი ტემპერატურულ მაჩვენებელს რაც შეეხება 7 გრადუსი იქნება მაქსიმუმ დღის განმავლობაში. მოკლედ, მზიანი და თბილი ამინდი უფრო წაგადგებათ. ახლა აღმოჩენილი 6-4-ის დასალაშქრად საიქიოში სტუმრობას ნამდვილად არ გთავაზობთ, მაგრამ ეს არის ტყიბულის რაიონის სოფელი ძმუისი, მდინარე ლეხიდარზე სულ ცოტა ხნის წინ აღმოჩენილი არის ახალი კანიონი. ის რაც ჩვენს ეთერში დღეს პირველად ხდება, აღმოჩნდა რომ ჩეხი სპეციალისტებისთვის უკვე კარგად ნაცნობია, აღბეჭდილია National Geographic-ის ფოტოგრაფის მიერ და ნიუ-იორკის ინსტიტუტის სპეციალისტები შეისწავლიან. სფეროში ჩემთან შედარებით გარკვეულები ამბობენ, რომ ძმუისში აღმოჩენილი კანიონი 6-4 ექსტრემალებისთვისაც იმზიდველი ადგილია, გამორჩეულია გიგანტური კირქული მასით, საინტერესოა ძალიან პალეოზოოლოგებისთვის, ბოტანიკოსებისთვის, ხვალმის და დიდ ინტერესს იწვევს ასევე ლეგენდებით და თქმულებებით მასზე და მიმდებარეზე. მართლა საოცრებაა. აი ესე. მოდი ამ საოცარი ლოკაციით გავიდეთ რეკლამაზე, სულ მალე საინტერესო თემებით და სტუმრებით დაგიბრუნდებით, მით უმეტეს წინ საინტერესო საქმიანი დილა გველის მთელი 2 საათნახევრის განმავლობაში. მეტი შემოსავლები TV1-ს და ბიზნეს მედიას. ელექტროენერგიის, ბუნებრივი აირის და წყალმომარაგების სექტორში არსებული ტარიფების შესახებ ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ ჩაატარა კვლევა. ამ კვლევის მიხედვით გამოიკვეთა, რომ ხშირად კომპანიები ხარჯების ტარიფში ასახვას ვერ ახერხებენ, რაც მათ განვითარებას აფერხებს. მარეგულირებელი კომისიის სატარიფო პოლიტიკის შესახებ თათია ჩაფიჩაძის მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ და ამ კვლევაზე კიდევ უფრო დეტალურად სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ ელექტროენერგიის, ბუნებრივი აირისა და წყალმომარაგების სექტორში არსებული ტარიფების შესახებ კვლევა ჩაატარა. კვლევა იმ ნაკლოვანებებზე საუბრობს, რომელიც რეგულირების თვალსაზრისით არსებობს. კერძოდ, აფას ანალიტიკოსმა ანდრია გვიდიანმა ტარიფში ხარჯების არასრულყოფილად ასახვაზე ისაუბრა და განმარტა, რომ ის კომპანიების განვითარებას აფერხებს. რეგულირების პროცესი არ უნდა დაემსგავსოს, ასე ვთქვათ, მხოლოდ სოციალური ტარიფების დაჭერის თვითმიზანს არ უნდა წარმოადგენდეს, რასაკვირველია. კომპანიებს თუ არ მიეცემათ განვითარების საშუალება და კომპანიებს თუ არ მიეცემათ იმ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობების რეალიზების შესაძლებლობა, რასაკვირველია, რეგულირება არ იქნება. კვლევის მიხედვით ასევე გამოიკვეთა, რომ ხშირად კომპანიებს ახალი ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობა აქვთ, თუმცა მოსახლეობისთვის დაბალი ტარიფების შენარჩუნების მიზნით მარეგულირებლის მხრიდან საინვესტიციო გეგმების სრულად გაზიარება არ ხდება. გვიდიანი ფიქრობს, რომ თუ კომპანიებს განვითარების საშუალება არ მიეცემა, რეგულირება ეფექტური ვერ იქნება. ჩვენ გავეცით რეკომენდაცია, რომ იმ შემთხვევაში თუ მარეგულირებელს ან ზოგადად სახელმწიფოს, ზოგადად პოლიტიკა თუ არსებობს სახელმწიფოში, რომ გქონდეს დაბალი ტარიფები, ეს რასაკვირველია არ უნდა ხდებოდეს კომპანიების ხარჯზე და აქ უნდა ხდებოდეს ჩემი აზრით მიზნობრივი სუბსიდირება, თუ მაინც და მაინც სახელმწიფო პოლიტიკა არის ის, რომ დაბალი ტარიფები იყოს მოსახლეობაში. თბილისის მოსახლეობის ცხოვრების გაუმჯობესების მიზნით კომპანია Georgian Water and Power-მა 2017 წელს ინვესტიციების მოცულობა გააორმაგა. ინფრასტრუქტურული მიმართულებით GVP მომდევნო 3 წლის განმავლობაში დამატებით კიდევ 200 მილიონი ლარის დახარჯვას აპირებს. აღნიშნულიდან გამომდინარე კომპანიაში იმედოვნებენ, რომ სემეკი მათ საინვესტიციო გეგმებს გაითვალისწინებს. 2016 წელთან შედარებით 2017 წელს გავაორმაგეთ ინვესტიციების თანხების მოცულობა, რაც 98 მილიონ ლარზე მეტ შეადგენს. გარდა ამისა, მოგახსენებთ, რომ ჩვენ ორჯერ შევძელით მიგვეღო ქვეყნის სუვერენული რეიტინგი საკრედიტო სარეიტინგო კომპანია Fitch-ისგან, რაც გვეხმარება იმაში, რომ მოვიზიდოთ მნიშვნელოვანი თანხები უცხოური საინვესტიციო კომპანიებისგან. სემეკის მიერ დადგენილ საფასო პოლიტიკას აფასებენ ყასრენსგას თბილისშიც. გიგლა თამაზაშვილი ამბობს, რომ არსებული ტარიფით მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება ფაქტობრივად შეუძლებელია. გარდა ამისა, კომპანიაში აცხადებენ, რომ ლარის გაუფასურების შემთხვევაში ისინი მარეგულირებელ ორგანოს ტარიფის ზრდის მოთხოვნით კვლავ მიმართავენ. გადაწყვეტილება შევიდა აგვისტოში, შესაბამისად იმ დროისათვის ვალუტის კურსი აბსოლუტურად სხვა იყო და შესაბამისად ბუნებრივია გარკვეულწილად აკმაყოფილებდა ჩვენს მოთხოვნას, თუმცა ეხლა ამ ეტაპზე იქიდან გამომდინარე, რომ კურსი კვლავ შეცვლილია და თქვენ კარგად იცით, რომ ბუნებრივი გაზის შესყიდვა ხდება უცხოურ ვალუტაზე, ამ შემთხვევაში დოლარის შემთხვევაში ბუნებრივია ჩნდება გარკვეული შეუსაბამობა. თუ გაგრძელდება ანალოგიური სიტუაცია, ალბათ ენერგო კომპანიები და ამ შემთხვევაში ყაზტრანსგაზი კიდევ დააყენებს საკითხს ტარიფის ზრდასთან დაკავშირებით. ტარიფის შეცვლის აუცილებლობაზე საუბრობს ექსპერტთა ნაწილი. ლევან კალანდაძე მიიჩნევს, რომ ის ინვესტიციები, რომელსაც კომპანიები ინფრასტრუქტურაში ახორციელებენ, ტარიფში ასახული უნდა იყოს. თუ ჩვენ გვსურს, რომ გქონდეს გამართული ინფრასტრუქტურა, სერვისების მიწოდების ხარისხი და დონე იყოს მაღალი, ამისთვის საჭიროა, რომ კომპანიის მიერ განხორციელებული და მომავალში განსახორციელებული ინვესტიციები მაქსიმალურად სრულფასოვნად იყოს ტარიფში ასახული. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ ისეთ სურათს, რომ ინფრასტრუქტურის განვითარება ამ თვალსაზრისით შეფერხდება და პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება. საბოლოო ჯამში გრძელვადიან პერსპექტივაში დაზარალდება ქალაქი და დაზარალდება თითოეული მოქალაქე. აფას კვლევას გამოეხმაურა ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია. როგორც პრესპიკერმა განმარტა, სემეკი კომპანიების მიერ დასაბუთებულ ხარჯებს გაითვალისწინებს. 12 დეკემბერს ჰქონდა საჯარო სხდომა, სადაც განვიხილეთ ელექტროენერგეტიკის სექტორში მოქმედი კომპანიების საინვესტიციო გეგმები. მოხდა ყველა იმ გეგმის შეთანხმება, რომელიც კომპანიების მიერ იყო დასაბუთებული და გონივრული, რომელიც ემსახურებოდა როგორც ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, ასევე ზოგადად მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებას და საიმედოების ხარისხის გაუმჯობესებას. დღეს გაიმართება წყალმომარაგების სექტორში მოქმედი კომპანიების Georgian Water and Power-ის, მცხეთის წყალის, რუსთავის წყალის საინვესტიციო გეგმების შესახებ მსჯელობა. მოხდება ასე ვთქვათ, მოსმენა კომპანიების მიერ წარმოდგენილი პროექტებისა, ასევე კომისიის შესაბამისი დეპარტამენტის მიერ მომზადებული პროექტისა. მხოლოდ ამის შემდგომ იქნება კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. სემეკი ელექტროენერგიისა და წყალმომარაგების ახალ სამომხმარებლო ტარიფებს წლის ბოლომდე დაამტკიცებს. ამ თემაზე მასპინძლობთ ანდრია გვიდიანს, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ანალიტიკოსს. მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან ერთად. ტარიფებზე დავა ზოგადად ძალიან არაპოპულარულია, ხოლმე თუმცა როცა საუბარია იმაზე, რომ შესაძლოა რაღაც კომპონენტებში არასაკმარისი იყოს მათ შორის მომწოდებლებისათვის, იმიტომ რომ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, პირდაპირ შემდეგ ეს ეხება საკუთარ ჯიბეზე და მათი მხრიდან რთულია იმის გაგება, რატომ უნდა გაიზარდოს ტარიფი და რა საჭიროებები დგება იმ შემთხვევაში თუ არასაკმარისი თანხებია. კიდევ ერთი დეტალი, არ ვიცი, მოახერხეთ თუ არა ნახვა გასულ პარასკევს ბიზნეს მედია ლანჩი, რომელსაც არჩილ გაჩიჩილაძეც ესწრებოდა. ჩემთვის პირადად აღმოჩენა იყო, ალბათ ეს ჩემი შეცდომაა, როგორც ამ გადაცემის ავტორის და წამყვანის, რომ არ ვიცოდი ეს დისბალანსი საქართველოს დედაქალაქს და სხვა ქალაქებს შორის არსებულ სატარიფო განაკვეთებზე. წყალმომარაგებას გულისხმობ და არ დაგიმალავ, ანდრია, სრულიად გაუგნებული ვარ, იმიტომ რომ ამის ჯერჯერობით ვერანაირ დასაბუთებას ვერ ვხედავ და თქვენ აქ იმისთვის ხართ, რომ ეს ჩემი ინტერესი და არა მარტო ჩემი, ჩვენი მაყურებლებისაც დავაკმაყოფილოთ, ასე რომ დილამშვიდობის და გისმენთ. კი ბატონო, ნუ სანამ უშუალოდ ტარიფებზე გადავალ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შევარჩიეთ ეს დრო, იმიტომ რომ ეხლა არც ასე ვთქვათ პოლიტიკურად აქტიური სიტუაცია არ არის, არც არჩევნები არ არის, წინასაარჩევნო პერიოდი არ არის და შესაბამისად ეხლა მიგვაჩნია, რომ არის დრო, როდესაც უნდა დაიწყოს ტარიფებზე საუბარი, ყოველგვარი პოპულიზმის, ყოველგვარი დაუსაბუთებელი და რაღაცა უაზრო განცხადებების გარეშე და რეალურად ტექნიკურად უნდა იქნას განხილული ყველა ის მიმართულება, რომელსაც ტარიფი მოიცავს. თქვენ იცით, რომ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე პოლიტიკოსების მხრიდან ამ თემით სპეკულირება და ძალიან ცუდად თან მოსახლეობამდე მიდის მესიჯები, რომ რაღაცა კლანები არის ენერგეტიკაში, ვიღაცის ჯიბეში მიდის თანხები და ასე შემდეგ, რაც აბსოლუტურად არასწორი არის, პირიქით არის რეალურად სიტუაცია. როგორც თქვენ აღნიშნეთ, მართლა არაპოპულარული არის ამის თქმა, მაგრამ ხშირად როგორც ელექტროენერგეტიკაში, ისე ბუნებრივი აირში და ისე წყალმომარაგების სექტორშიც არის, ასე ვთქვათ, ინვესტიციების მოზიდვის საშუალებები, არის ახალი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების საშუალებები, თუმცა ის პოლიტიკა, რომ მოსახლეობას ჰქონდეს დაბალი ტარიფი და ასე ვთქვათ, სოციალური ტარიფები ჰქონდეს ქვეყანაში, სწორედ ეს გარემოება აფერხებს ახალი ინვესტიციების და შესაბამისად დარგების განვითარებას. ჩვენ კვლევაში ჯაჭვის საჭირო, რომ მათ უკეთესი მომსახურებისათვის და მათ შორის ეს როგორ არის, იცით, ზოგადად ყველა თანხმდება ალბათ იმაზე, რომ ბუნებაში იაფი და ხარისხიანი ასეთი რამე არ არსებობს. მათ შორის ხო, უფასო მით უმეტეს. მათ შორის არის ენერგოსექტორში მოქმედი კომპანიების მომსახურებას, ხო? შესაბამისად, ჩვენ თუ არ მივედით იქამდე, რომ შევიგნოთ უბრალოდ და გავანალიზოთ, რომ თუ გვინდა გქონდეს კარგი მომსახურება, ჩვენ უნდა გადავიხადოთ ამაში ფული. ჩვენ კვლევაში გვქონდა მითითებული ერთ-ერთი რეკომენდაციად, რომ იმ შემთხვევაში თუ სახელმწიფოს პოლიტიკა და ამ შემთხვევაში მარეგულირებელი კომისიის პოლიტიკა არის, რომ მაქსიმალურად შეინარჩუნოს დაბალ ნიშნულზე ტარიფები, მოხდეს ტარიფის ზრდა, თუმცა მიზნობრივი ჯგუფებისთვის განხორციელდეს მხოლოდ სუბსიდიება. ანუ პოლიტიკის განხორციელება თუ უნდა ხელისუფლებას, ამის შესაძლებლობა აქვს და მას ყველაზე ვისაც მეტად ჭირდება დაბალი ტარიფები, მისთვის მოხდეს სუბსიდიება ბიუჯეტიდან და პოლიტიკა განხორციელდება. თუმცა ეს მეორე მხრივ ხელს შეუწყობს კომპანიების განვითარებას და კომპანიების განვითარების ხარჯზე რასაკვირველია არ უნდა ხდებოდეს არც სოციალური პოლიტიკის დღეს სუბსიდირება ხომ არ ხდება? ან მე სხვა რაღაც, ეს არის რეკომენდაცია, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გვინდა ორი მიზნის მიღწევა, ერთი მხრივ სოციალური ტარიფების შენარჩუნება და მოსახლეობაში დაბალი ტარიფები და მეორე მხრივ დარგების განვითარება, ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს ტარიფის გაზრდა კომპანიებისთვის, რაც შესაძლებლობას მისცემს კომპანიებს განვითარდნენ დინამიურად, ხოლო მეორე მხრივ მოხდეს სუბსიდირება იმ მიზნობრივი ჯგუფებისთვის, რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდება დახმარება. დღეს თქვენ კვლევაში რითი ასაბუთებთ, რომ არსებული ტარიფებით განვითარება პრაქტიკულად შეუძლებელია? კი ბატონო, ჩვენს მიერ ჩატარდა რამოდენიმე ღრმა ინტერვიუ კომპანიების წარმომადგენლებთან, ასევე მე ჩემი ყველაზე დიდი ინტერესის სფერო არის სწორედ ენერგეტიკა და მარეგულირებელი კომისიის საქმიანობა და პრაქტიკულად ყველა საჯარო განხილვას ვესწრები ხოლმე და ძირითადი ასე ვთქვათ, პრეტენზიები კომისიის მისამართით კომპანიების მხრიდან ისმის იმასთან დაკავშირებით, რომ არ ხდება ყველა ხარჯის ტარიფში ასახვა და სწორედ ეს სოციალური ტარიფების შენარჩუნება არის მიზეზი იმისა, რატომაც არ ხდება ტარიფებში ხარჯების ასახვა, ასევე არის ინვესტიციების დაცვის რისკები, კერძოდ რა მაქვს ხედელობაში. არსებობს ვითარება ასეთი, რომ კომპანიებს შეუძლიათ მოიზიდონ ახალი ინვესტიციები, განახორციელონ ინფრასტრუქტურული პროექტები და განავითარონ დარგი, თუმცა კომისია ხშირ შემთხვევაში არ ითანხმებს ინვესტიციების ნაწილს იმდენად, რამდენადაც შეინარჩუნოს კომპონენტების განხილვა როცა ხდება ეს თქვენთვის არის ის დასაბუთება მარეგულირებელისგან ვალიდური და არგუმენტირებული, რასაც კითხულობთ? იცით, როგორ არის, როდესაც არის ინვესტიციებზე საუბარი, ინვესტიციებზე მე ვერასოდეს ვერ მივიღებ დასაბუთებულ არგუმენტებს, რატომ არ უნდა განხორციელდეს რამე ინვესტიცია. რაც შეეხება ხარჯებთან დაკავშირებით, აქ იყო საოპერაციო ხარჯების შეკვეცასთან დაკავშირებით, სახელფასო ფონდთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ანუ რაღაც ძალიან ვიწრო კომპონენტებში ჩავიდა კომისია. აქედან გამომდინარე, ამაზე არ გავაკეთებ აქცენტს, რაც შეეხება საოპერაციო დანახარჯებს და სხვა ტიპის ხარჯებს, მაგრამ ეხლა ინვესტიციებზე ვერავინ ვერასდროს ვერ დამისაბუთებს, რატომ არ უნდა განხორციელდეს ინვესტიცია არა მხოლოდ ენერგეტიკის სექტორში, არამედ სხვა ნებისმიერ მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ ინვესტიცია ეს არის აქსიომა, არის კარგი, ხო? აქედან გამომდინარე, ეხლა არ განახორციელო ინვესტიცია და ამის დასაბუთება ძალიან რთული არის და ჩემი აზრით ყველას გაუჭირდება. ანდრე, ჩემს კითხვაზე თუ შეიძლება თქვენი პასუხი რომ მოვისმინო იმ ანალიტიკიდან გამომდინარე, რაც არის, რატომ არის რამდენჯერმე სხვაობა დედაქალაქის ტარიფს და სხვა ქალაქების ტარიფს შორის? ამ შემთხვევაში მაინტერესებს რა დააშავა თბილისმა. ეს წყალმომარაგებას გულისხმობ, დიახ, კვლავ და იგივე რა დააშავა ფოთმა ან თუნდაც სხვა ქალაქებმა. კი ბატონო, აქ ცოტა ესეთი უცნაური სიტუაცია გვაქვს. აი, მოიხსნა მინდა. აი, ორი მაგალითი მინდა მოვიყვანო, აი მაყურებლისთვის ყველაზე ესეთი თვალსაჩინო მაგალითები რო იყოს. მაგალითად, ბათუმის შემთხვევაში საყოფაცხოვრებო სექტორში გამრიცხველიანებული არის მოხარებულების 100% და ტარიფი აქვთ ადეკვატური 51 თეთრი მოქმედებს ბათუმში. თბილისში მომხმარებლების საყოფაცხოვრებო მომხმარებლების გამრიცხველიანობის დონე არის დაახლოებით 27%. ეს განპირობებული არის იმიტომ, რომ თბილისში მოქმედებს 27 თეთრიანი ტარიფი. ეს ლოგიკური არის, რასაკვირველია, კომპანიას არ აქვს სტიმული, რომ გაამრიცხველიანოს საყოფაცხოვრებო მომხმარებლები, იმიტომ რომ აქვს არაადეკვატური ტარიფი, დაბალი ტარიფი აქვს და შესაბამისად არც უღირს კომპანიას, რომ დაიწყოს ის სამუშაოები და ამაში კიდე დახარჯოს ფული, გაამრიცხველიანოს არარენტაბელური მომხმარებელი, ხო? აქედან გამომდინარე, ერთ-ერთი რეკომენდაცია სწორედ ესეც იყო ჩვენი, რომ მოხდეს ადეკვატური ტარიფების დაწესება ყველა კომპანიისთვის, რაც კომპანიებს მისცემს სტიმულს, რომ განახორციელოს საყოფაცხოვრებო სექტორში მომხმარებლების გამრიცხველიანება სხვადასხვა წამახალისებელ მექანიზმებთან ერთად და წამახალისებელი მექანიზმები ბევრი არის გამრიცხველიანების თვალსაზრისით. რაც შეეხება კომერციულ სექტორში, მთელ საქართველოში არის მაღალი ტარიფები და რასაკვირველია, მეორე მხრივ გამრიცხველიანობის დონეც არის 100%. ანუ ლოგიკურად თუ შევხედავთ, ლოგიკურად ჩანს ეს, რომ თუ კომპანიას აქვს შესაბამისი ტარიფი თავის მომსახურებაზე, რასაკვირველია, გამრიცხველიანობის დონეც არის მაღალი და აქ რაღაც ესეთი აღმოჩენა პრაქტიკულად არაფერი არის, ეს არის უბრალო, მარტივი და ძალიან ზედაპირული ლოგიკა, რომელსაც სხვათა შორის მოწინააღმდეგე არავინ ყავს და ვერავინ ასაბუთებს საწინააღმდეგო კონტრლოგიკას ასე. აი მაგალითად ენერგეტიკის სექტორში, როდესაც ტარიფების ზრდასთან დაკავშირებით თავად კომპანიები ამბობდნენ, რომ მოლოდინი სურვილი ყოველ შემთხვევაში საჭიროება მათ აქვს ტარიფის გაზრდის, სემკისგან იყო ასეთი პასუხი, რომ 2.50-ია ბიუჯეტი გათვლილი, 2.50-ზე მათ უკვე გადახედეს ერთხელ ამ შემთხვევაში ტარიფს და სავარაუდოდ რაღაც განსაკუთრებული ცვლილება ამ ნაწილში არ იქნება. აი სხვა დანარჩენ ნაწილში ყოველ შემთხვევაში ინვესტიციის ვთქვათ კომპონენტში მათ არაფერი უთქვამთ, მაგრამ სხვა დანარჩენზე უბრალოდ ცვლილება პრაქტიკულად არ არის. ამ ინვესტიციის საჭიროებებიდან გამომდინარე, თავად კომპანიების დასაკუთება რამდენად არის თქვენთვის მისაღები, თუ ვთქვათ კონტრპასუხი არ არის ამოხსნადი, აი ისინი რამდენად არგუმენტირებულად არიან წარმოდგენილები შესაბამის უწყებაში? კი ბატონო, მოდით ასე ვთქვათ, ჩვენ ქსელს სამივე სექტორში, ელექტროენერგიაშიც, ბუნებრივ აირშიც და წყალმომარაგებშიც ჭირდება განვითარება, ქსელის განვითარებაზე მოგვსაუბრა. ყველა ინვესტიცია, რომელიც წარმოდგენილი არის, ეხლა ინვესტიციებში ნამდვილად არ არის ესეთი პროექტები წარმოდგენილი, რომელიც ასე დაუსაბუთებელი არის და ყველა მიმართული არის ქსელის განვითარებისკენ და მათ შორის ტექნიკური პარამეტრების გამოსწორებისკენ. ხო, იგივე ნორმატიული დანაკარგების შემცირებისკენ გადადგმული ინვესტიციები, ქსელის საიმედოობის ზრდის თვალსაზრისით ჩადებული ინვესტიციები და ასე შემდეგ. დაუსაბუთებელი ინვესტიცია კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ არსებობს. ინვესტიცია ყოველთვის არის მისაღები, ყოველთვის არის მისასალმებელი. სარგებელი რამდენი შეიძლება გაიზარდოს, ხარისხი რამდენი შეიძლება გაიზარდოს. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს ესეთი სიტუაცია. ორი მიმართულებით და ჩვენს კვლევაში არის ამაზე საუბარი, რომ კომისიის მხრიდან არის სხვადასხვა წამახალისებელი მექანიზმები ჩადებული, როგორც ნორმატიული დანაკარგების შემცირების თვალსაზრისით, ისე მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების თვალსაზრისით. რა მაქვს მხედველობაში? იმ შემთხვევაში თუ კომპანიები გააუმჯობესებენ თავიანთი ნორმატიული დანაკარგების შემცირების თვალსაზრისით ტენდენციას, ეს იქნება წამახალისებელი მათი ფინანსური მომგებიანობისთვის. მეორე მხრივ თუ გააუმჯობესებენ მიწოდების საიმედოობას და ასე ვთქვათ მომსახურების ხარისხს, ასევე ფინანსური დაინტერესება აქვთ კომპანიებს. აქედან გამომდინარე, კომპანიების ინვესტიციებში წარმოდგენილი ყველა პუნქტი მიმართული არის იქითკენ, რომ ერთი მხრივ გაიზარდოს მომსახურების ხარისხი და განვითარდეს მომსახურების ხარისხი, მეორე მხრივ შემცირდეს ქსელში ნორმატიული დანაკარგები თუ სხვა ტიპის დანაკარგები, რომლებიც კომპანიის საქმიანობაზე უარყოფითად აისახება. აქედან გამომდინარე, ყველა ინვესტიცია, რომელიც წარმოადგინეს კომპანიებმა, ჩემი აზრით არის აბსოლუტურად დასაბუთებული და მისაღები და ამასთან დაკავშირებით სხვათა შორის კომისიასაც არ გამოუთქვამს რაიმე წუხილი და რაღაცა პრეტენზია კომპანიების მისამართით და კომისიაც ასე ვთქვათ ამბობს, რომ აუცილებელი არის ამ ინვესტიციების განხორციელება. მომხმარებლების მხრიდან რო შევხედოთ ამ ყველაფერს, მათთვის როგორ შეიძლება, მათთვის რა შეიძლება იყოს არგუმენტი, როდესაც ეუბნები, რომ ნებისმიერ კომუნალურ გადასახადზე შესაძლოა უფრო დიდი რიცხვი მოვიდეს, როდესაც გადასახადის დრო. კი ბატონო, ეს არის თავიდან ბოლომდე ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში შეგნების საკითხი. ჩვენ თუ გვინდა რომ რეალობას თვალი არ გავუსწოროთ, კი ბატონო, უნდა ვთქვათ, რომ დაბალი უნდა იყოს ტარიფები და აი პარავენ ფულს და ვიღაცის ჯიბეებში მიდის, მაგრამ ეს არის არასწორი. თუ გვინდა მეორე მხრივ რეალობას თვალი გავუსწოროთ და შეგნებულად შევხედოთ მიმდინარე პროცესებს, აუცილებელი არის, რომ თუნდაც აი იმ ინვესტიციების განხორციელებისთვის შესაბამისი ასახვა მოხდეს ტარიფში. ერთ მარტივ მაგალითს მოგიყვანთ, როგორ ხდება გერმანიაში დაუშვათ ელექტროენერგიის შეძენა. მომხმარებლები თუ არის მწვანე ენერგია, ასე ვთქვათ, უფრო მეტს იხდიან თვითონ. მეტს იხდიან ფულს, იმიტომ რომ დაიცვან შემდგომში ეკოლოგია და ასე შემდეგ. ანუ იქ შეგნების დონე არის ბევრად უფრო მაღალი, ვიდრე საქართველოში და ეს არის სამწუხარო რეალობა. იქ პოპულისტური ფრაზით შემიძლია ახლა გაგაცხრა. კი, მაგრამ ანუ თუ გვინდა პოპულიზმი, მაშინ კი ბატონო, უნდა ვთქვათ, არ ვიცი, ზემეკის ხდომებზეც ხშირ შემთხვევაში მოგვისმენია პოპულისტური განცხადებების მთელი კასკადი, კი ბატონო, და მე ყოველ შემთხვევაში თავიდანვე აღვნიშნე, რომ ეს დრო შევარჩიეთ, იმიტომ რომ პოპულიზმი ყოფილი ყველაზე ნაკლები რომ შესაბამისი შეფასებები გავაკეთოთ. მარეგულირებებმა მიმდინარე თვეში უნდა განიხილოს ყველა კომპონენტი და კი ბატონო, მათ შორის დანაკარგები თუ სხვა საოპერაციო თუ სხვა ტიპის ხარჯები და შემდგომ უკვე დაადგენს ტარიფს და ეს იქნება უახლოეს მომავალში სავარაუდოდ ახალწლამდე. პარალელურად რახან შედარებით ძირითადი ნაწილი დღეს კვლევის გავიარეთ, როგორც კი მარეგულირებლის ეს სხდომა შედგება. აქვე დავთქვათ, რომ შევხვდებით ერთმანეთს კვლავ სტუდიაში. დიდი სიამოვნებით. გავიგე, რომ დილით ადრე გაღვიძება არ გიჭირთ. ანდრია გვიდიანს მადლობა, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ანალიტიკოსს. ჩვენ გავდივართ ახლა რეკლამაზე და სულ მალე ბიზნეს სიახლეებით გიბრუნდებით. მადლობა. თბილისის მერი ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა, რა გეგმები აქვს კახა კალაძეს და რა საინვესტიციო პროექტებზე ისაუბრა მან ბიზნეს ასოციაციასთან შეხვედრაზე. ფინანსთა მინისტრმა საქართველოს პარლამენტში მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტი წარადგინა. ტრიბუნიდან მამუკა ბახტაძემ რამდენიმე ცვლილებაც დაანონსა. Endwood Film კარნავალზე საქართველო წლის საუკეთესო გადასაღებ ქვეყნად აღიარეს. კახა კალაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებს შეხვდა. თბილისის მერმა კერძო სექტორს ის საინვესტიციო პროექტები გააცნო, რაც დედაქალაქის მთავრობას აქვს დაგეგმილი. გარდა ამისა, კალაძესთან შეხვედრაზე მერიასა და ბიზნესს შორის ბიუროკრატიულ ბარიერებზე გამახვილდა ყურადღება. თბილისის მერის განცხადებით, მისთვის ეს პრობლემები ცნობილია და სტრუქტურული ოპტიმიზაციაც მის მოგვარებას ემსახურება. მსგავს ფორმატში შეხვედრების განახლება კი მომავალი წლის პირველ კვარტალში იგეგმება. ძალიან სერიოზულ პრობლემას ვხედავ ჩვენ ამ მიმართულებით და შემთხვევით არ არის ის, რომ ჩვენ გამოვაცხადეთ სტრუქტურული რეფორმა, გამოვაცხადეთ რეორგანიზაცია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამ ყველაფერს აქვს თავისი წესი, არსებობს კანონი. შესაბამისად ჩვენ მოქმედებთ კანონის ფარგლებში და სამი თვის თავზე სტრუქტურა იქნება მერიის განსხვავებული, რეფორმა, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, მიმართულია იმისკენ, რომ უფრო მარტივი გახდეს მერიასთან ურთიერთობა, მერიის სტრუქტურები იყოს უფრო მოქნილი, ორიენტირებული იყოს ადამიანებზე, ქალაქის განვითარებაზე და ადამიანების კეთილდღეობაზე. რაც უფრო ნაკლები ბიუროკრატია იქნება ჩვენ ქვეყანაში და აქეთკენ მივდივართ, ხო, ეს პირველ რიგში ძალიან კარგი იქნება მერიისთვის, სახელმწიფო სხვა სტრუქტურებისათვის, საზოგადოებისთვის, ბიზნესისთვის და ასე შემდეგ. ამაზე ყველა მე ვფიქრობ ერთ ენაზე ვსაუბრობთ, უბრალოდ ეხლა ყველაფერი ალბათ ორ წუთში ვერ გაკეთება, მაგრამ თავი გინდოდეს ამის გაკეთება და ჩვენ ხედავთ, რომ კიდევ უფრო მეტად შემცირდება ბიუროკრატიული დემოკრატიული პროცედურები, რაც აქ მერიას, იქ შემოვა ერთი სარკმლის პრინციპი. პრობლემები ალბათ თქვენ მერისგანაც გაქვთ მოსმენილი, ძალიან ბევრი არის, დაკავშირებული არის დაწყებული ბიუროკრატიულ ხარვეზებთან, რომელიც წლების განმავლობაში არსებობდა მერიაში, გადაწყვეტილების სწრაფ მიღებასთან, დაკავშირებული ბევრ სექტორულ ან სხვადასხვა თემასთან, რომელიც ახლა მე არ დავიწყებ ჩამოთვლას, მთავარი რა არის, რომ მერს ესმის ეს საკითხები, მოგვისმინა დღეს და მან მზადყოფნა გამოხატა, რომ ჩვენ ერთობლივად მასთან ერთად ვიმუშაოთ. თქვენც ამას ყველაფერს უახლოეს პერიოდში გაიგებთ. დღეს საუბარი ამაზე ნაადრევია კონკრეტულ თემებზე, ძალიან ბევრი თემა ასეთი, ჩვენ საათნახევარი საუბრობდით მერთან ამ საკითხებთან დაკავშირებით. 2018 წელს კერძო სექტორის ხელშეწყობის მიმართულებით ფინანსთა სამინისტროში რეფორმები განხორციელდება, ამბობს მამუკა ბახტაძე 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის წარდგენისას. მან თქვა, რომ არც ერთი რეფორმა არ მოხდება ბიზნესთან კონსულტაციის გარეშე. ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელსაც ელოდება ბიზნესი, არის DⵖＧ ზედმეტობის დაბრუნების ავტომატური სისტემის დანერგვა, აღნიშნავს ის და ამბობს, რომ დაინერგება ძალიან გამარტივებული ავტომატური სისტემა, ისე რომ მეწარმეს არც მოუწევს ბიუროკრატიასთან ურთიერთობა, ისე დაებრუნებს იმ თანხას, რომელიც მას ობიექტურად ეკუთვნის. ამის გარდა იგეგმება დაინერგოს ავტომატური ელექტრონული დეკლარაციების სისტემა და გაუმჯობესდეს ელექტრონული სერვისების ხარისხი, რაც მნიშვნელოვნად შეამცირებს ბიზნესისთვის საგადასახადო ორგანოებთან მუშაობის დროს. მისივე თქმით, საბაჟო სერვისების თვალსაზრისით არსებობს მნიშვნელოვანი პოტენციალი წინსვლისთვის და შესაბამისად იგეგმება საბაჟო სერვისების სრული დიჯიტალიზაციაც და ამ მიმართულებით გადაიდგმება კონკრეტული ნაბიჯები. 2018 წელს სახელმწიფო ინვესტიციების მართვის სისტემის დანერგვაც დაიწყება, ესეც მამუკა ბახტაძის განცხადება საკანონმდებლო ორგანოში გამოსვლისას. მან სახელმწიფო ინვესტიციების მართვის სისტემის დანერგვის მნიშვნელობაზეც გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ საშუალოვადიან პერიოდში ჩამოყალიბდება საინვესტიციო პროექტის მართვის სრული ციკლი. პრაქტიკაში განხორციელდება სახელმწიფო ინვესტიციების მართვის სისტემის დანერგვა და საშუალოვადიან პერიოდში ჩამოყალიბდება საინვესტიციო პროექტების მართვის სრული ციკლი, საინვესტიციო პროექტის დაწყებამდე კი განხორციელდება სათანადო ანალიზი და კვლევა. მხოლოდ ამის შემდგომ იქნება მიღებული გადაწყვეტილება კონკრეტული პროექტის დაფინანსებაზე, რაც რა თქმა უნდა გაზრდის კაპიტალური დანახარჯის ეფექტურობას, ამბობს მინისტრი. მისივე განცხადებით 2016-17 წლებში ფისკალური რისკების ანალიზის სრულყოფის მიზნით მნიშვნელოვანი ღონისძიებებია ჩატარებული, გაიზარდა დოკუმენტის დაფარვის მასშტაბი, თუმცა დოკუმენტი კიდევ საჭიროებს შემდგომ სრულყოფას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ფისკალური რისკების შეფასება სწორედ ასახავდეს შესაძლო გამოწვევებს, რაც შესაძლებლობას მოგვცემს დაიგეგმოს სათანადო რეაგირების მექანიზმი, აღნიშნავს ფინანსთა მინისტრი. ალტა და მეტრომარტი ერთიანდება. საქართველოს კონკურენციის სააგენტო ალტასა და მეტრომარტის კონცენტრაციას დათანხმდა. კონკურენციის სააგენტომ გამოითხოვა და მიიღო ინფორმაცია, როგორც სხვადასხვა სახელმწიფო უწყებიდან, ასევე შესაბამის ბაზარზე მოქმედი ეკონომიკური აგენტებისგან. ამ დოკუმენტაციისა და საერთაშორისო პრაქტიკის შესწავლის საფუძველზე კი სააგენტომ დაადგინა, რომ ბაზარზე მოქმედი ეკონომიკური აგენტების საბაზრო წილები და კონცენტრაციის დონე, რომელიც გამოითვალა საცალო და საბითუმო სფეროს კომპანიათა წლიური ერთობლივი შემოსავლების მიხედვით, 2017 წლის 18 ოქტომბერს კონკურენციის სააგენტომ წარადგინა სწორედ ამ ორი კომპანიის ალტასა და მეტრომარტს შორის დაგეგმილი კონცენტრაციის შესახებ შეტყობინება. ქვეყნის მასშტაბით 40-ზე მეტი ახალი სასწრაფო დახმარების სამედიცინო ცენტრის მშენებლობა მიმდინარეობს. ერთ-ერთი თანამედროვე ტიპის ახალი ცენტრი ლაინჩხუთის მოსახლეობას უახლოეს პერიოდში უნდა მოემსახუროს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი და გურის რეგიონში ყოფნისას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ეწვივნენ ამ მშენებლობას. წლების განმავლობაში, როგორც მათ აღნიშნეს, ლაინჩხუთის სასწრაფო დახმარების სამედიცინო პერსონალს ავარიულ შენობაში უწევდა ყოფნა და შესაბამისად ისინი ახალ შენობაში გადაინაცვლებენ. საგანგებო სიტუაციების და გადაუდობელი დახმარების ცენტრის რაიონული ფილიალი კი ახალ შენობაში განთავსდება. პროექტი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ფინანსდება და მისი ღირებულება 150,000 ლარამდეა. ინდვუდ ფილმ კარნავალზე საქართველო წლის საუკეთესო გადასაღებ ქვეყნად აღიარეს. კინემატოგრაფიის ცენტრის ცნობით, ინდვუდ ფილმ ფესტივალი ინდოეთში წელს უკვე მესამედ გაიმართა, რომელიც კინოინდუსტრიის წარმომადგენლებთან დასაკავშირებლად ერთ-ერთ პლატფორმას წარმოადგენს. ღონისძიებაზე კინოტურიზმის კატეგორიაში საქართველო წლის საუკეთესო გადასაღებ მოედნად არის აღიარებული. პროგრამა გადაიღეს საქართველოში ეროვნული კინოცენტრის და სააგენტო აწარმოე საქართველოში მხარდაჭერით 2 წელია რაც მიმდინარეობს. ამ ეტაპისათვის 9 კინოპროექტია განხორციელებული, ქვეყანაში კი ინვესტიციის სახით მათივე ანგარიშით 15 მილიონამდე ლარია შემოსული. ფილმიდან ვინაცვლებთ შესაბამისად აგროსექტორში, ზღვის დონიდან 1800 მეტრზე მდებარე სოფელ ზესხოში კარტოფილის მეურნეობა ევროკავშირის პროექტ ემპარტის ფარგლებში დაიწყო. აღებული გრანტით კოოპერატივმა შეიძინა მეურნეობისათვის საჭირო აღჭურვილობა, რამაც შრომა ადგილობრივებს კიდევ უფრო გაუმარტივა. ქვემო სვანეთის ულამაზესი სოფლის და კოოპერატივის შექმნის პატარა ისტორია ვნახოთ ანუკა ჯოხაძის მორიგ რეპორტაჟში. ჩვენ ვიმყოფებით სვანეთში და მივემართებით სოფელ ზესხოსკენ, რომელიც აქედან დაახლოებით 2 კილომეტრშია. საიდანაც უკვე თქვენ ხედავთ, რომ იშლება სვანეთის ულამაზესი მთების ხედი და ალბათ ბევრისთვის წარმოუდგენელიც არის, რომ ამ მთების ქვეშ ერთ-ერთი პატარა სოფელია. ლენტეხის მუნიციპალიტეტიდან სულ რაღაც 62 კილომეტრში მოსახლეობისგან დაცლილი სოფელი ზესხოა, სადამდეც მიმავალი გზა არც თუ ისე მარტივად გამოიყურება. ზესხოსკენ ასასვლელ გზაზე რთულია ყურადღება არ მიიქციოს ქვემო სვანეთის მთების პეიზაჟმა, რომელიც იქ მნახველის წინ იშლება. დამღლელი გზის შემდეგ ადგილზე ვაცნობიერებ, რომ ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც აქ მყოფი ადამიანები კარ-მიდამოს არ ტოვებენ, ის სილამაზეა, რომლის დატოვებაც ნამდვილად რთულია. ჩამოვედით სოფელ ზესხოში, რომელიც ზღვის დონიდან დაახლოებით 1800 მეტრზეა. ამ ტერიტორიაზე არ არსებობს არანაირი საკომუნიკაციო ქსელი და მხოლოდ ორი მკვიდრი ოჯახია, რომელიც ზამთარსაც აქ ატარებს. სწორედ მათ შექმნეს კოოპერატივი და გადაწყვიტეს მოეყვანათ ეკოლოგიურად სუფთა კარტოფილი. ეს კოოპერატივ ზესხოს წევრები არიან, რომლებიც უკვე ემზადებიან ზამთრის სეზონისთვის. როგორც თვითონ ამბობენ, სულ რამდენიმე დღეში უკვე აიღებენ კარტოფილის მოსავალს, რომელიც ამ ტერიტორიაზე პირველად ერთი წლის წინ ევროკავშირის პროექტ ემპარდის ფარგლებში დათესეს. ამ ტერიტორიაზე არის დათესილი წითელი დეზირეს ვეძახით, დეზირე, რომელიც ამ პირობებს არის შეგუებული და სხვათა შორის მოსავალიც ისეთი არის რა, ნორმალური. კარგად რო დამუშავდება ყველაფერი როგორც საჭირო არის, ნუ ღებულობ რა მოსავალს. მაგრამ ეს თესლი მუშაობს სადღაც 3-4 წელი რა და მერე უკვე უნდა შეცვალო და ახალი ენერგია უნდა ჩაანაცვლო რა. პროექტის საშუალებით კოოპერატივი 25,000 ევროს რაოდენობის თანხით დაფინანსდა, რითაც შეიძინეს სხვადასხვა დანადგარები, რომელმაც სამუშაო პროცესი კიდევ უფრო გაამარტივა და ტრადიციული გუთანი, ხარი, კავი თანამედროვე მძიმე ტექნიკამ შეცვალა. დაფინანსებამდე ჩვეულებრივად როგორც წინაპრები ამუშავებდნენ, ამუშავებდით ხარით, კავით, ქუთნით. ვიწვევდით, მაგრამ როცა დადგა საკითხი უკვე რომ დაიდო ვებგვერდზე ემპარდის ქერას იგი პროექტი, ვეცადეთ რომ იდეა გაგვეხორციელებია. გამომდინარე აქედან დაგვაფინანსეს. რა თქმა უნდა, თანადაფინანსებითაც ჩვენი თანხა შევიდა და 24,000 თუ 25,000 ევროს ფარგლებში. რითაც შევიძინეთ ჯერ ტრაქტორი, ეს გერმანიიდან იქნა ჩამოყვანილი. ჩამოვაყვანეთ, მერე სხვა დანადგარები, მისაბმელები, ეს გუთანი, კულტივატორი, დამთესი, ამღები. ბატონი ზურაბის თქმით, კოოპერატივი ამ დროისთვის 9 წევრისგან შედგება, მათ შორის 2 ქალია. როგორც ადგილზე ვიგებთ, კოოპერატივის შექმნა დაეხმარა მის წევრებს რესურსების და საქმიანობების სწორად გადანაწილებაში. ზესხოში კარტოფილის მეურნეობის განვითარების სამომავლო გეგმები დიდია. კოოპერატივის წევრები გვეუბნებიან, რომ ისინი სამომავლოდ მეურნეობის ფართობის გაორმაგებას და შესაბამისად წარმოების გაზრდასაც გეგმავენ. ანუ კეჭოხაძის კიდევ ერთი სიუჟეტი უნდა ვნახოთ და მე უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ სრულიად განსხვავებულ თემაზე. ყველა განვითარებულ ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორია საკრედიტო ისტორია ადამიანისათვის. სწორედ ამ კუთხით ქართულ ბაზარზე 2005 წლიდან კომპანია კრედიტ ინფო თავის მომსახურების პაკეტს ჩემ კრედიტ ინფოს მომხმარებელს თავაზობს. აი რა უპირატესობები აქვს მომხმარებლისათვის კრედიტ ინფოს, ამას რეპორტაჟიდან გავიგებთ. საკრედიტო ბაზარზე სხვადასხვა ოპერაციების განხორციელების დაწყებამდე ბევრისთვის ნაცნობი და მნიშვნელოვანია საკრედიტო ისტორიის წინასწარ შემოწმება. საკრედიტო ისტორიაზე კი ხელი სესხის გამცემ თითქმის ყველა დაწესებულებას მიუწვდება. ამ მონაცემების ერთ სივრცეში მოძიების საშუალებას კომპანია კრედიტ ინფო მომხმარებლისთვის უკვე წლებია უზრუნველყოფს. ჩვენი სერვისით სარგებლობს პრაქტიკულად ფინანსური ორგანიზაციების აბსოლუტური უმრავლესობა, ყველა ბანკი, მიკროსაფინანსო ინსტიტუტი, ინტერნეტ გამსესხებელი, სალიზინგო კომპანიები და სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციები. ჩვენი ორგანიზაციის მეშვეობით ესა თუ ის ორგანიზაციები ახდენენ საკუთარი კლიენტების საკრედიტო ისტორიის ერთმანეთში გაცვლას. შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრაქტიკულად არც ერთი სესხი ქვეყანაში არ გაიცემა ჩვენ მონაცემთა ბაზაში ინფორმაციის მოძიების გარეშე. ეს ნიკოლოზია, რომელიც ჩემი კრედიტ ინფოს ერთგული მომხმარებელია და ამ მომსახურებით უკვე წლებია სარგებლობს. ამასთან, როგორც ნიკოლოზი ამბობს, მისთვის მოსახერხებელი და მარტივი სისტემის გამოყენება ძალიან კომფორტულია. დიდი ხანია, რაც კრედიტ ინფოს მომხმარებელი ვარ, რა თქმა უნდა, ხშირად ვიყენებ და ეს კრედიტ ინფოს სერვისი ძალიან მნიშვნელოვანი არის და აუცილებელი, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად და მარტივად ვიგებ ჩემი საკრედიტო მონაცემებს, ანუ გადახდის ისტორია და ასე შემდეგ. მთავარი რაც ჩემი კრედიტ ინფოს მომხმარებლებს აინტერესებს, ის არის თუ რა ფაქტორები ახდენს პირდაპირ გავლენას მსესხებლის საკრედიტო ქულაზე. ამავე კითხვით საქმიანი დილის გადამღებმა ჯგუფმა საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელს გიორგი კეპულაძეს მიმართა. მისი თქმით, მომხმარებელი ხშირად ცდება საკრედიტო ქულაზე მოქმედ ფაქტორებთან დაკავშირებით, ასევე ხშირად ისინი არ აქცევენ ყურადღებას ისტორიასაც, რომელმაც შესაძლოა სავალალო შედეგებამდე მიგვიყვანოს. როგორც წესი, ეს ძირითადად დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, ჩვენს გადახდებზე. რამდენად ვთქვათ სწრაფად ვფარავ, რამდენად დროულად ვფარავ ცეცხლს, ხომ არა გვაქვს ვადა გადაცილებები, რა ტიპის სესხით ვსარგებლობთ, არის ხოლმე რომ ვთქვათ ონლაინ სესხს, როდესაც ყოველთვიურად იღებს ადამიანი სიტყვაზე, თუნდაც რომ ფარავდეს ამ სესხს, მისი საკრედიტო რეიტინგი შეიძლება გაუარესდეს იმის გამო, რომ ელემენტარულად სტატისტიკურად გამოდის, რომ ამ ადამიანს ყოველთვიურად თავისი ბიუჯეტის განკარგვა კარგად არ შეუძლია. კრედიტ ინფო ქართულ ბაზარს თავის მომსახურებას 2005 წლიდან სთავაზობს. ჩემი კრედიტ ინფო მომხმარებლებს სამი სახის: საბაზისო, სტანდარტულ და პრემიულ პაკეტსაც თავაზობს, რომელზეც ფასები განსხვავებულია. ამასთან ადგილზე მოსვლის შემთხვევაში მომხმარებლებს თავისი საკრედიტო ისტორიის ნახვა უფასოდ შეუძლიათ. თემაზე გავაგზავნებთ საუბარს ჩვენ სტუმართან, ლაშა ბაღათურიასთან, კრედიტ ინფოს ბიზნეს განვითარების მენეჯერთან. მოგესალმებით, მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. გიორგი კეპულაძეს ჰქონდა ერთი კრიტერიუმი დასახელებული, რატომ შეიძლება გაგვიუარესდეს, ან საერთოდ ცუდი საკრედიტო ისტორია ჰქონდეს. ზოგადად რის მიხედვით ადგენთ ამ საკრედიტო ისტორიას? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. კრედიტ ინფო როგორც ისეთ არის საკრედიტო ბიურო საქართველოში, რომელშიც ინფორმაციას ცვლის საქართველოში მოქმედი ყველა საკრედიტო ორგანიზაცია, ეს არის ყველა ჩამოვთვლი, ეს არის ყველა ბანკი, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების უმეტესობა, არის 150-ზე მეტია, ლაშა? 250-მდე არის, დიახ. სხვადასხვა სეგმენტი მოვიცავით და ამაზე რა თქმა უნდა დეტალურად მოვყვები. მისოების უმეტესობა, ეს ინფორმაცია არ იცვლება ძირითადად იპოთეკური სესხების შესახებ, ანუ ეგრეთ წოდებული მევახშეების მიერ გაცემული სესხები, რომელსაც არ ჭირდება არანაირი კლიენტის გადამოწვება. აქ ინტერესი არ არის, რომ ვთქვათ, საპროცესო სარგებელი მიიღოს, უმეტეს შემთხვევაში რაღაც ქონების დაუფლების ინტერესთან შეიძლება გქონდეს. მეორე და კიდევ ინტერნეტ გამსასხებლების ალბათ ყველა 90% ესენი ჩვენთან თანამშრომლობენ, ისინი ცვლიან ინფორმაცია ჩვენთან, სწორედ ეს იმ მონაცემები იყრის ჩვენს ბაზარში თავს და შემდგომ ჩვენთან მუშავდება, გადაიქმნება საკრედიტო რეპორტად, საკრედიტო ქულად. და ასე მიეწოდებათ მათ. ქულის შედგენა რის მხრივ ხდება? ეს არის გაგვიანება, ანუ დროში ადეკვატური რეაგირება, რამდენჯერ ჭირდება სესხის მოცულობა და ასე შემდეგ. კი, რამდენიმე კრიტერიუმია. ჩვენ მონაცემთა ბაზაში ერთ თითო მონაცემთა სუბიექტზე დაახლოებით 200-მდე მონაცემი არის, როგორც არის სახელი, გვარი, თქვათ, რომელი სესხი აქვს, ასე შემდეგ, ანუ ეს დაახლოებით 200-მდე არის. აქედან ყველა არ იღებს მონაწილეობას ქულის დათვლაში. სტატისტიკურად მუშადება ეს საკრედიტო ისტორია და მხოლოდ ის კრიტერიუმები გამოიყენება, რომელიც გავლენას ახდენს, პროგნოზირების საშუალება აქვს მომავალში, ის მომავალ 12 თვის განმავლობაში გადააცილებს თუ არა ეს მონაცემის სუბიექტი სესხს. სწორედ დაახლოებით 30 ცვლადისგან შედგება ეს ქულა. აქ განსაკუთრებით სხვა ყველა ცვლად თავისი წონა აქ არ არის, რომ თქვათ 100%-ით რომელიღაც ცვლადი მოქმედებს, არა, არავითარ შემთხვევაში. ზოგიერთი უყურებს ამ მიმდინარე მდგომარეობას, ზოგიერთი ცვლადი თქვათ ისტორიულ მონაცემს, მაგალითად გადახდები, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობის გრაფიკით გათვალისწინებული და სწორედ აი უყურებს ზოგიერთ ცვლადი უყურებს თქვა 36 თვეს, ზოგიერთი 12 თვეს, ზოგიერთი 6 თვეს. გადაცილება ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც გავლენას ახდენს ქულაზე და ისტორიაზე და მნიშვნელოვნად ამცირებს. როგორ ხდება ცუდი საკრედიტო ისტორიის გამოსწორება და რამდენად არსებობს შავი სიები და რამდენ ხანში ერთხელ შეიძლება რომ აი ეს სიტუაცია გამოსწორდეს? ჩვენ როგორც აღნიშნული იყო, ვთავაზობთ სამ პაკეტს მომხმარებას, ეს არის პრემიუმი, სტანდარტული და საბაზისო. საბაზისო მხოლოდ რეპორტს შეიცავს, პრემიუმი და სტანდარტული მოიცავს საკრედიტო ქულასაც. საკრედიტო ქულასთან ერთად ვაწვდით იმ ფაქტორების ჩამონათვალს, რომელიც ძალიან ცუდად მოქმედებს პროფილზე და საკრედიტო ქულაზე და სწორედ ამ ფაქტორების საპირისპირო მოქმედებებით შეგიძლია გაიმჯობეს. აი მაგალითად, ერთ-ერთი ფაქტორი არის ბოლო 12 თვის განმავლობაში მნიშვნელოვანი ვადაგადაცილებები. ანუ ჩვენ თუ მომდევნო 12 თვის განმავლობაში აღარ გადავაცილებთ, ეს ჩვენ საკრედიტო ქულას მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს. რამოდენიმე მნიშვნელოვანი კრიტერიუმია. პირველი გადახდები, მეორე ცეცხლის მოხმარების სიხშირე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია უზრუნველყოფა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია უზრუნველყოფილი ცეცხლი უფრო კარგად მოქმედებს საკრედიტო პროფილზე, ვიდრე თქვა არაუზრუნველყოფილი ცეცხლის ძალიან ხშირი მოხმარება. ბანკში წავალ და დავიწყებ იმაზე მუშაობას, რომ შევარჩიო ისეთი ბანკი, რომელიც უკეთეს შემოთავაზებას გააკეთებს, აუხსნე ჩემ პირობები და ასე შემდეგ. შემიძლია თავად გავზომო და არ დავხარჯო დრო, რამდენად მაქვს შანსი, რა მოცულობის ცეცხლის მიღების შანსი მაქვს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, წარუმატებელი მიმართვები ასევე მოქმედებს ქულაზე. როდესაც მივდივართ, ისინი ძიებას ახორციელებენ, თუ მერე სესხი არ მოგცეს, ეს სტატისტიკურად რატომ მოქმედებს? მე თუ რამდენიმე ბანკთან მინდა მიმართვიანობა ჯამში განვახორციელო, იმისათვის რომ უკეთესი შეთავაზება მივიღო და რეალურად სტატისტიკური ანალიზის შედეგია, ანუ ბევრი ძიება, როდესაც მე შემდგომ სესხი არ გაიცემა, უარობით პასუხს იღებ. გარკვეული წილით თუ ერთის, ანუ ერთის მაგას მუშაობ. ეს სტატისტიკური დათვლის შედეგია, ეს არ არის ისე, რომ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ვთქვათ 20 ან 30% ამცირებს ქულას. არა, რაღაც პატარა წილი აქვს, თავის წილი, ანუ მოდელი ყოველ წელს განიცდის გადახედვას, მომავალი გადახედვა. 30 ცვლადი ახსენეთ. მე ხშირად ვსმენია, რომ მაგალითად რეიტინგს აგდებს თუ კაზინოში არსებული ბანკომატით ვისარგებლებთ. მითია თუ რეალობა? ეს მითია. ბიუროში რა თქმა უნდა, ბევრი ბიუროსთან დაკავშირებით ბევრი მითი არსებობს. ერთ-ერთი ეს არის. კიდე რეებია. და ერთ ონლაინ კაზინოების მომხმარებელი თუ ვართ. ეს ონლაინ კაზინო არა. ჩვენ მხოლოდ ორი მითი დავანგრიეთ. კი, ორი მითი. კიდე არსებობს ერთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მითია, რომელიც ალბათ ჯობია რომ ითქვას, ეს არის შავი სია. ძალიან ბევრი ადამიანი, ეხლა ჩვენ წელს გადავედით აქტიურ მარკეტინგულ კამპანიაზე, იმიტომ რომ წელს დავნერგეთ, აპრილში დავნერგეთ ახალი სისტემა, ჩემი კრედიტ ინფო აპრილში დაინერგა და კიდე მომავალშიც ვაპირებთ რაღაც გარკვეული სიახლეების შეთავაზებას, ამაზე ოდნავ მოგვიანებით. და როდესაც დავიწყეთ პირდაპირ კომუნიკაციის გადავედით და Facebook-ის გვერდი შევქმნით ასე შემდეგ, ძალიან ბევრი წამოვიდა კითხვა, მე შავ სიაში ვარ და როგორ უნდა ამოვიღო და ნუ დავუფიქრდით საიდან მოდის ეს შავი სია და შავი სია ალბათ მოდის 2005 წლიდან, როდესაც საკრედიტო ბიურო პირველად დაარსდა საქართველოში და მაშინ დაიწყეს ბანკებმა მარტო ნეგატიური ინფორმაციის გასვლა. ნეგატიური განმარტოთ რა არის ნეგატიური და პოზიტიური, ხო? ნეგატიური არის, როდესაც ფიზიკურ პირს სესხი ვადაგადაცილებაშია 30 დღეზე მეტით, ხო, იურიდიულ პირს 60 დღეზე მეტით. ანუ ესეთი სესხი ითვლება ნეგატიურად. სწორედ ამ ინფორმაციის გასვლა დაიწყეს ხოლმე და ანუ პირი საკრედიტო ბიუროში მოხდებოდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ნეგატიური ჩანაწერი ექნებოდა. ალბათ აქედან მოდის ეს მეტი, თუმცა 2007 წელს ეს შეიცვალა. ახალი კაი შეურჩიეს. კი, 2007 წელს ეს შეიცვალა და უკვე პოზიტიური ინფორმაცია, ანუ არა ვადაგადაცილებული ვალდებულებებიც მოდის ჩვენთან, ანუ სრული პროფილი ნებისმიერ ორგანიზაციაში ქონია თუ არა სესხი ან გაქვთ მიმდინარე, ის შეგიძლიათ ჩვენთან გადაამოწმოთ. ერთჯერადად შესაძლებელია ინფორმაციის მიღება? ერთჯერად შესაძლებელია, კი, შეგიძლიათ ადგილზე მოსვლით უფასო არის წელიწადში ერთხელ, ეს პრაქტიკა მთელ მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, ხოლო რაც შეეხება ონლაინ მომსახურებას, აქ სამი პაკეტი გვაქვს. ეს უკვე პაკეტები, რა თქმა უნდა. კიდევ ერთხელ რომ საბაზისო პაკეტი, რომელიც შეიცავს საკრედიტო ისტორიას, რეპორტს, იქ მოცემული არის ყველა დახურული ან მიმდინარე სესხი და მათ შესახებ რა ინფორმაციას ხედავს ბანკი. ეს ღირს 5 ლარი და ხანგრძლივობა არის 30 დღე, ანუ მოხმარებელს 30 დღის განმავლობაში შეუძლია ნებისმიერი რაოდენობით შევიდეს, გადმოწეროს რეპორტი. არის სტანდარტული პაკეტი, რომელიც 12 თვიანია და ღირებულება არის 20 ლარი. აქ შეუძლია ნახოს საკრედიტო რეპორტთან ერთად საკრედიტო ქულა, საკრედიტო ქულაზე მოქმედი ფაქტორები. ის სარგებლო საკრედიტო ქულის სიმულატორით, ანუ სიმულატორი გაძლევს საშუალებას შენ მომავალ ქმედებებზე დაყრდნობით განსაზღვრო, როგორ შეიძლება შენი ქულა. მაგალითად, თუ გინდა სესხის აღება, ის გეტყვის, თქვათ ქულა მოგემატება 10 ქულით, ან დაგაკლდება თუ გაქვს. კიდევ ერთი თემა, სანამ აი ამ თქვენი კამპანიის ფარგლებში ამ თქვენს რა დაანონსეთ გულისხმობ გეგმაზე და გადაწყვეტილებებზე ისაუბრეთ. რა შავსიაზე ვილაპარაკეთ და ამ საკრედიტო ქულას ფიზიკურ და იურიდიული პირებისთვის რა ბენეფიტის მომტანი არის? აი ეს მინდა რომ უფრო მეტად განიმარტოს თუ შეიძლება. პირველ რიგში შავი სია, თეთრ სიაზე ვილაპარაკობთ ახლა რა ვარ. თეთრ სიაზე, ანუ იმის გარდა რომ ადამიანები აღექვევან რომ ეს არის რაღაც შავი სია და უზღუდავთ მათ ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობას, ეს ასევე პირიქით ეხმარებათ მოხმარებელს კეთილსინისიერ გადამხდელებს. დღეს განსაკუთრებით საცალო სესხებზე, როგორც არის, ვთქვათ, განვადება, სამოქალაქო სესხი, ავტომატურად ხდება გადაწყვეტილების მიღება. თუ 2007 წელს მაგალითად საჭირო იყო სახლში ვიზიტი, ბიზნეს ადგილზე ვიზიტი, დღეს რამდენიმე წამში შეგიძლია სესხი აიღო. პირდაპირ შეგიძლიათ მიხვიდეთ და ბანკომატიდან სესხი გამოიტანო. ეს ავტომატიზაცია შესაძლებელი გახადა საკრედიტო ბიუროში არსებული მონაცემთა მრავალფეროვნებამ. მსოფლიო ბანკის რეიტინგზე შეხედოთ თქვენ, ნახავთ რომ საქართველო ერთ-ერთი პირველი არის 10-დან 10 ქულა აქვს საკრედიტო ბიუროში არსებული მონაცემთა მრავალფეროვნების შესახებ და მოსახლეობის დაფარვით. თქვენს მონაცემებში ხვდებიან თუ არა ის ადამიანები, ვისაც სესხი ამ დრომდე არ აუყიათ? არა, ეგეთი რა თქმა უნდა არა. აუცილებელია ერთი სესხი მაინც გქონდეთ. რაც შეეხება ზოგადად სამუდამოდ არ რჩება ჩვენი სესხები ჩვენს ბაზაში. პოზიტიური სესხი დაფარვიდან 7 წელში იშლება საკრედიტო რეპორტიდან, ხოლო ნეგატიური სესხი, ნეგატიური ჩანაწერი ანუ ეს იმ კანონმდებლობის შესაბამისად, რომელიც გასაჩივრების ვადებს გულისხმობს, ანუ საჩივრის ვადებს გულისხმობს, თუ არ არის თქვა სესხი დაფარული? ეს უბრალოდ არა, ეს უბრალოდ ანუ საუკეთესო პრაქტიკა არის მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში და სწორედ ამას დავეფუძნეთ, როდესაც ეს წესი შემოგვიყვანეს. გამოიღო კამპანიამ შედეგები, ატყობ უკვე. კამპანიამ გამოიღო, კი, უბრალოდ ანუ ხალხმა არის ცნობადობა იყო ბრენდის ძალიან დაბალი, ეხა ნელ-ნელა იზრდება, ხედავთ რომ პოზიტიური შედეგები უკავშირიც მოდის. ჩვენ გვაქვს ვებგვერდი MyCreditInfo-ში, სადაც შეგიძლიათ არა მარტო მიიღოთ ინფორმაცია პაკეტების შესახებ, არამედ იქ საკმაოდ ბევრი სტატია გვაქვს ეგრეთ წოდებული საკრედიტო განათლებაზე, საკრედიტო რჩევებზე. შეუძლია მოხმარებელს შევიდეს და გაიცნოს საკრედიტო ბიუროს მუშაობის მთელი პრინციპი. ონლაინაც ისარგებლოს ყველა. რა თქმა უნდა, ონლაინაც ისარგებლოს. ჩემ კრედიტინფოს ერთი დადებითი რაც აქვს, ანუ ჩვენ საიტზე გვაქვს ზოგადი პრინციპები გამოქვეყნებული, რა რეკომენდაციები შეიძლება აიღოს, რომ გაიუმჯობესოს, მაგრამ ჩემ კრედიტინფოს შეუძლია დაარეგისტრიროს ეგრეთ წოდებული მოთხოვნა, იქ მოხმარებელთა ხარდაჭერის გვერდი გვაქვს, საიდანაც ის შეძლებს მიიღოს მასზე მორგებული რეკომენდაციები, აი კონკრეტულად მას როგორ შეუძლია თქვა ის სამი კატეგორიის გაუმჯობესება და გადაყვანა D3-ში და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ მაგაზე ვეცდებით მასზე მორგებული რეკომენდაციები გავცეთ. წეღა სამალ გეგმებზე წამოგცდათ რაღაც და რას უახლოესი ერთი თვის განმავლობაში უკვე ვაპირებთ მობილური აპლიკაციის გაშვებას. ეს მორგებული იქნება როგორც Android, ასევე iOS პლატფორმებზე. და მომავალი წლის განმავლობაში ვეცდებით მოხმარებელს შევთავაზოთ სასესხო შემოთავაზებები, ანუ ჩემ კრედიტინფოში მათ მიიღონ უკვე მზა შეთავაზებებები საკრედიტო. ჩვენ მუშაობთ, ნუ მინდა რომ მაგ ფაქტო მასები მოვიცვათ, მაგრამ ნახოთ რა გამოგვივა. ერთი წელოდებით გაისათას და რა ვიცი, როგორც კი მობილური აპლიკაცია ჩაეშვება, ჩვენ ზადა ვართ. ეს საინტერესო მიმართულებაა ჩვენთვის. ლაშა ბაღათურიას დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებები კრედიტინფოს ყველა იმ სიახლეში, რომელიც ძირითადად კავშირში არის ჩვენს ყოველდღიურობასთან, ჩვენს საქმიანობასთან. მათ შორის ბევრი თქვენთაგანი ვაჭრობს სხვადასხვა პლატფორმების მიხედვით. და იყენებს ამას აქტიურად, ეს არ ეხება მხოლოდ ევროს და დოლარს, ეს ეხება ასევე ძალიან ამ ბოლო დროს პოპულარულ კრიპტოვალუტებსაც და სწორედ ამ თემაზე თავის ანალიტიკას დღევანდელს უკვე შოთა წარმოგიდგენთ. კიდევ ერთხელ გამარჯობა. ევრო დოლარის წყვილმა დოლარი და 18 ცენტიანი უმაღლესი წერტილი დავაშქრა. ეს ევროსთვის ერთი კვირის უმაღლესი წერტილი იყო 14 ნოემბრის შემდეგ ასეთი მაღალი ფასი არ ყოფილა. ამერიკის ფედერალური სარეზერვო ბანკის მიერ რეფინანსირების განაკვეთის გაზრდა დიდი ალბათობით მოხდება, მაგრამ დოლარს მოლოდინი ჯერ არ დატყობია, ინფლაცია სუსტია და ამან გააჩინა დამატებითი მოლოდინი, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი მომავალი წლიდან უფრო აგრესიულ მონეტარულ პოლიტიკას გაატარებს. სამახმარებლო საქონლის ფასების ინდექსი გაზრდილია, როგორც ოთხშაბათს შრომის დეპარტამენტმა ამცნო ამერიკელებს, თუმცა ინფლაცია საპროგნოზო მაჩვენებელზე დაბლაა და მხოლოდ 1.7%-ით გაიზარდა. ფედის მმართველმა ჯენეტ იელენმა თქვა, რომ შრომის ბაზარი მიუხედავად იმისა, რომ კარგ მდგომარეობაშია და უმუშევრობა პატარა, მაინც დიდი ხანი მოუნდება ინფლაციის სამიზნე წერტილამდე 2%-ამდე მიყვანას. ინფლაციის სისუსტე კი ტრანზიციულ ფაქტორებთან არის დაკავშირებულია. ბრიტანეთშიც არის ამბები, კანონმდებლებმა პრემიერი ტერეზა მეის მთავრობა დაამარცხეს და ხმა მიცეს ბრეგზიტის პირობების ცვლილებას. ამან გირვანქა სტერლინგი დამატებით გააიაფა და ახლა ერთი გირვანქა სტერლინგი დოლარი და 34 ცენტი ღერს, რაც შეეხება იაპონურ იენს, 1 დოლარი დაახლოებით 112 იენი ღერს და გადავიდეთ კრიპტოვალუტის ნაწილზე, სადაც ბოლო ორ დღეში კიდევ ერთი ახალი, ასე ვთქვათ, ბუშტი იყო, თუ ადევნებდით თვალს, ძალიან გაიზარდა რიპლისა და ლაიტკოინის ფასი. ჩვენ რომ ბოლოს ერთმანეთს დავშორდით კრიპტოვალუტებზე საუბარში, რიპლის ლაიტკოინის ფასი ოდნავ აჭარბებდა 100 დოლარს, ახლა დღეს არის 307 დოლარი. ბოლო 24 საათში ზრდა არ ყოფილა, მაგრამ მანამდე ზრდამ, ესე იგი 200%-იანი გამოდის წინა წერტილთან შედარებით. ეთერიუმის ფასი არის საოცრად გაზრდილი, 756 დოლარზე ახლა, თუმცა უფრო მაღლაც იყო, ბოლო 24 საათში 20%-იანი ზრდა. ბიტკოინ ქეში გაიზარდა 16.7%-ით, ესე იგი იოტა გაიზარდა -4%-ით და მაგრამ მაინც აჭარბებს მისი ფასი 4 დოლარს. დეშმა აჩვენა საოცარი ზრდა აგრეთვე, გუშინაც ბოლო 24 საათში 10%-ით გაიზარდა და დღეს უკვე 928 დოლარი ღერს. უახლოეს დღეებში უნდა ველოდოთ აუცილებლად კორექციას. მომავალ კვირაში, ანუ ლაიტკოინის გამომგონებელმა თქვა, რომ მომავალ კვირაში უკვე დაიწყება კორექცია ლაიტკოინზე და ეს გუშინ დაიწყო. ბიტკოინზე, პრინციპში ბიტკოინზეც ასე მოხდა და გუშინ თითქმის 2%-ზე ოდნავ მეტი შემცირდა და 16,500 დოლარამდეა მისი ფასი. დანარჩენ, ასე ვთქვათ, მეორად კრიპტოვალუტებზე კაპიტალიზაციის მიხედვით პირველი ათეულის შედარებით პატარა კრიპტოვალუტებზე, რომლებმაც დიდი ზრდა აჩვენეს გასული კვირის და მიმდინარე კვირის განმავლობაში, აუცილებლად შემდეგი კვირიდან დაიწყება კორექცია, რომლის საერთო მოცულობაც ალბათ 20% იქნება და შეგვიძლია პრინციპში განვიხილოთ ეს კარგ შესაძლებლობად, შევიძინოთ ეს კრიპტოვალუტები იაფად, ჩვენი ფავორიტი კრიპტოვალუტები. მე გუშინ გამიმართლა და ბიტკოინ ქეში შევიძინე და 17%-იანი ზრდით ვარ. წარმატებები და სულ მალე მოკლე სარეკლამო პაუზის შემდეგ უკვე ბატონ ელგუჯამელაძეს უმასპინძლებთ. რაღა უმასპინძლებთ, მასთან ერთად უმასპინძლებთ, უფრო სწორად ასე ჯობს უთხრათ, ჩვენ კიდევ ერთ სტუმარს, ბატონ დავით ლაცაბიძეს, რომელიც კომპანია NCC-ს ხელმძღვანელი გახლავთ, მოკლედ სულ რამდენიმე წუთში. პირველზე რეკლამაც სუპერ საინტერესოა, დაგველოდეთ, საინტერესო სტუმრებით გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სეუ დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სეუ დეველოპმენტი. ბოლო წლებია საქართველოს სამშენებლო სექტორი წარმატებით იზრდება 2008-2009 წლებში მთელ მსოფლიოში და საქართველოშიც ფინანსურმა კრიზისმა პირველ რიგში სამშენებლო სფერო დააზარალა. უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ ბოლო 9 წლის მანძილზე ამ სფერომ არაერთი დაბრკოლება გადალახა და კვლავ აგრძელებს ზრდას და რიცხვების მიხედვით აღმავლობის ეტაპი გრძელდება. საქართველოს სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციით 2017 წლის მეორე კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელმა მიმდინარე ფასებში 9 მილიარდ 66 მილიონი ლარი შეადგინა წინა წლის შესაბამისი კვარტლის მიმართ მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა კი 4.7%-ის დონეზე დაფიქსირდა, ხოლო დეფლატორი გაიზარდა 5.9%-ით. ასეთ დროს მშენებლობის ხარისხი და საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პირობაა. რამდენად მნიშვნელოვანია საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად მშენებლობის პროცესების წარმართვა, რა სარგებელს იღებს სამშენებლო კომპანია საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისად მუშაობის პროცესში და რა ეტაპებს გადის კომპანია სტანდარტების დანერგვამდე. ამ თემებზე ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები: ევგუჯა მელაძე, შპს მენეჯმენტის სისტემის დირექტორი, სისტემების უფრო სწორად, და დავით ლაცაბიძე, ახალი სამშენებლო კომპანიის NCC-ის დირექტორი. მოგესალმებით. დილამშვიდობის. მოგესალმებით. კარგია რომ ხარისხზე გადავედით უკვე. კი, რა სარგებლობა მოაქვს ხარისხს? მაშინ ესე დავიწყებ. ძალიან აქტუალური თემაა. დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ამ თემით. რამე თუ ჩვენ ხშირად ვისმენთ ჩვენ საზოგადოებაში, რომ აი ჩვენი პროდუქცია, ჩვენი მომსახურეობა ხარისხიანია, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ამის, ასე ვთქვათ, დამადასტურებელი სისტემები, რომლებიც განსაზღვრავენ და უზრუნველყოფენ სწორედ ამ ხარისხს. შესაბამისად, დღეს ქვეყანაში ორიენტაცია ხარისხზე ნამდვილად არსებობს, ეს დღითი დღე შემჩნევადი ხდება. არსებობს პოლიტიკა, ქვეყნის პოლიტიკაც ამასთან მიმართებაში. ხარისხი არის სხვადასხვა სფეროში მოგეხსენებათ. ერთ-ერთი უმთავრესი არის სურსათის ხარისხი. ხარისხთან ჩვენ აღვიქვამთ ასევე სურსათის უსაფრთხოების თემებს. ანალოგიურად თუ გადავალთ სამშენებლო სფეროში, ხარისხთან აღიქმება ყველა ის კომპონენტი, რომელიც დაკავშირებულია სამშენებლო სფეროში უსაფრთხოების ნორმებთან, სამშენებლო სფეროში ენერგოეფექტურობის ნორმებთან და ყველა აი ამ მიმართებაში, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს საერთაშორისო სტანდარტები, რომელიც ადაპტირებულია ჩვენს ქვეყანაში და უკვე საკმაო პრაქტიკა არსებობს მათი იმპლემენტაციისა და სერტიფიცირების. ხარისხი არის პირობითი შეფასება და ყველას შეიძლება სუბიექტური აღქმა ჰქონდეს სიტყვა ხარისხთან სხვადასხვა მიმართულებით. საერთაშორისო სტანდარტი უფრო ზოგადი არის. კონკრეტულად რა კრიტერიუმებს მოიცავს, რას უნდა აკმაყოფილებდეს ამ შემთხვევაში სამშენებლო კომპანია იმისათვის, რომ ამ სტანდარტებზე ვისაუბროთ როგორც მისაღებზე, სასარგებლოზე და უსაფრთხოზე მშენებლობის შემთხვევაში განსაკუთრებით. ძალიან კარგი შეკითხვა. ჩვენ გვახსოვს ხარისხთან დაკავშირებით რამოდენიმე წლის წინ იყო ესეთი ხარისხის ნიშანი დამადასტურებელი იმისა, რომ საბოლოო პროდუქტი კარგია თუ ცუდია, მაგრამ ის იყო ერთჯერადი შეფასება. ის სისტემები, რომლებზე ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, საერთაშორისო სტანდარტი, ანუ ISO სტანდარტები, იგი თავიდან ბოლომდე გათვლილია ნედლეულის მიღებიდან, ანუ პროცესების დაწყებიდან, მისი შესყიდვიდან, მოძიებიდან, თავის ტექნოლოგიურ პროცესზე და შემდეგ საბოლოო პროდუქტზე. გარდა ამისა, სისტემა აუცილებლად არის ორიენტირებული მომხმარებლის კმაყოფილებაზე და არა ერთჯერადად, არამედ გრძელვადიანად, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ერთხელ ვიყიდოთ რაღაც გარკვეული პროდუქტი, მაგრამ ის პროდუქტი გაფუჭდეს დაუშვათ ერთი წლის განმავლობაში, ან თუნდაც ორი წლის განმავლობაში. ან შეიძლება მას ჰქონდეს რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, უკუჩვენებები. იგივე სამშენებლო სფეროში, იმიტომ რომ სამშენებლო სფეროში იგივე მასალები უნდა იყოს სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა მაქმედულობაში, ენერგოეფექტური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რამაც გრძელვადიანი ეფექტი უნდა მოგვცეს. რასაკვირველია, ხარისხი ზოგადად სამწუხაროდ აი ესე აღიქმება საზოგადოებაში, მაგრამ გარდა ამისა, მას ბევრი კომპონენტი აქვს და ეს ყველა კომპონენტი შედის იმ საერთაშორისო სტანდარტებში და ჩვენ რომ შეიძლება ვთქვათ, რომ მე ჩემი კომპანია თუ მაქვს თქვა, რომ ჩემთან ხარისხი არის უზრუნველყოფილი, ეს არაფერს არ ნიშნავს თუ ის ორგანიზაცია, რომელიც არის აკრედიტებული და უფლებამოსილი, რომ დაადასტუროს, რომ ჩემ ორგანიზაციაში ნამდვილად მე ვინარჩუნებ ამ ხარისხს, აი ეს არის ის დოკუმენტი, ეს არის ის უფლებამოსილება, რომ მე ამის შესახებ უკვე ოფიციალურად განვაცხადო, რაც საერთაშორისო სტანდარტის სერტიფიკატით მტკიცდება. თორე მასე ყველა შეუძლია თქვას, რა თქმა უნდა, რომ მე ყველაფერს კარგად ვასრულებ, მე მაქვს სურსათი უნებელი, მე მაქვს სამშენებლო პროცესი უზრუნველყოფილი თუნდაც შრომის უსაფრთხოების ნაწილში, ეკოლოგიური უსაფრთხოების და ასე შემდეგ. ხარისხის შეფასებისას მე მესმის, რომ ახლა ვესაუბრები ადამიანს, რომლის უკანაც ისეთი ბრენდების დამკვიდრებაა საქართველოში თან წლების, ათწლეულების განმავლობაში, როგორც წუფი და სხვა საერთაშორისო შეფასებითი კატეგორიები და ბრენდებია, მაგრამ მაშინ რომელ კომპანიებს უნდა ვენდოთ შეფასებისას? მე მგონი მანდაც კრიტერიუმებია ბატონო გუჯა, იმიტომ რომ არსებობდნენ კომპანიები ერთჯერადი წარმონაქმნებით თუ მრავალჯერადის სახით, რომლებმაც ცდილობენ თავი დაამკვიდრონ, რომ ისინი არიან შემფასებლები, ეგრეთ წოდებული სარეიტინგო სააგენტოები, რომლებიც სოკო კომპანიები აღმოჩნდნენ, ჩდებიან, გააკეთებენ ფულს და ქრებიან. ძალიან კარგი შეკითხვა, რა თქმა უნდა, ამ სამწუხაროდ ბაზარზე არიან ესეთი კომპანიები, დღესაც ისინი მოქმედებენ, შემოდიან სხვადასხვა ქვეყნიდანაც და სამწუხაროდ მომხმარებელს არ აქვს ინფორმაცია თუ ვის შეიძლება ენდოს. ეს შედარებით მარტივი, ასე ვთქვათ, გადასაწყვეტი საკითხია, იმიტომ რომ არსებობს თუნდაც ჩვენი მთავრობის დადგენილება 2013 წლის, რომ საქართველოში აღიარებულია მხოლოდ და მხოლოდ ის სასერტიფიკაციო ორგანოები, რომლებიც აკრედიტებულები არიან ევროკავშირისა და ეკონომიკური თანამშრომლობის ქვეყნების მიერ, რომელთაც რა თქმა უნდა საერთო ბაზა აქვთ ერთმანეთთან და აქვთ წვდომა აი ამ ბაზებთან. რა თქმა უნდა და თუნდაც იგივე, როდესაც ტარდება მაგალითად სახელმწიფო ტენდერები და სხვა ტენდერები, აი ამ ტექნიკურ დავალებაში სწორედ მიანიშნება, რომ მხოლოდ და მხოლოდ აი ეს აკრედიტაციის ორგანოები არიან, ასე ვთქვათ, საქართველოს, როგორც ევროკავშირში, რა თქმა უნდა. ბატონ დავით ლაცაბიძე მინდა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ წარუდგინო საზოგადოებას, ცხადია, ვინც არ იცნობს, NCC-ის დირექტორზე და ერთ-ერთ პარტნიორზეა საუბარი. როგორ ფიქრობთ, ისეთ სექტორში, ისეთ მზად სექტორში, როგორც სამშენებლოა, რამდენად აქტიურები უნდა იყვნენ თავად კომპანიები? ეხლა NCC-ის პორტფოლიოს და განვლილ პერიოდს სამუშაოებს ვინც იცნობს, აქ კითხვა არ ისმის, ბატონ დავით, მაგრამ მეორეს მხრივ არიან კომპანიები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ მარკეტინგის და PR-ის საშუალებით ეწევიან ამას ყველაფერს. რამდენად მტკივნეულია ხარისხის სისტემები და შეფასებითი სისტემები სამშენებლო სექტორში? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. კომპანია NCC წარმოდგენილია ბევრი პროექტით, მე რამდენადაც ვიცი, ხო, უკვე საქართველოში. რამდენი წელიწადია ბატონო დავით, დაახლოებით? დაახლოებით არის კომპანია NCC ჩამოყალიბდა 2005 წელს. 5-ში, დიახ. 2005-ში. მისი მთავარი პრიორიტეტი, ჩვენი გუნდის მთავარი პრიორიტეტი ეს არის მაღალი ხარისხი. ჩვენი კომპანია 2007 წელს ჩაატარა საკონტროლო აუდიტი, მოიწვია გერმანული კომპანია, ერთ-ერთი კომპანია ბატონი ერგუჯას დახმარებით. მანამდე ჩვენ გავდიოდით გარკვეულ ტრეინინგებს, იმიტომ რომ ჩვენი მიდგომა როცა იყო ხარისხი, ამ შემთხვევაში დაისვა საკითხი, რომ ეს ხარისხი ჩვენ როგორ უნდა მიგვექცია. მუდმივ ტრეინინგებს გადიოდა ჩვენი თანამშრომლები ბატონი ერგუჯას სამსახურში და მოვიწვიეთ გერმანული კომპანია, ერთ-ერთი ცნობილი კომპანია, რომელმაც ჩაატარა საკონტროლო აუდიტი. 2 წლის თავზე კომპანიის დაფუძნებიდან. დაფუძნებიდან 2 წლის თავზე ეს დაიწყო 2006 წელს და საკონტროლო აუდიტი წარმატებით გაიარა ჩვენმა კომპანიამ და 2007 წელს ჩვენ მივიღეთ ISO-ს ხარისხის მართვის მენეჯმენტის ISO სერტიფიკატი 2000-9001-2000 წლის, რომელიც იყო საქართველოში პირველი სამშენებლო კომპანია, რომელმაც მიიღო ეს ხარისხის სერტიფიკატი. ერთ-ერთი კომპანია იყო პირველი. ამის შემდეგ 4ჯერ ზედიზედ მიენიჭა ჩვენ კომპანიას ხარისხის მართვის ISO სერტიფიკატი. ანუ მუდმივად გადის ახალი ვერსიები გამოვიდა, მე 2008 წლის ვერსია გამოვიდა შემდეგ და აუცილებელი იყო. მაგრამ 10 წლის წინ დაწყებული პროცესი გრძელდება. კი, ეს პროცესი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამშენებლო კომპანიისთვის, როგორც ჩემი კომპანიისთვის, ალბათ მე ვუსურვებდი ყველა სამშენებლო კომპანიისთვის, რომ ეს პროცესი გრძელდება. ეს არის 4ჯერ მარტო აქვს ახალ სამშენებლო ჩვენ კომპანიას NCC-ს მიღებული სერტიფიკატი, საქართველოს სხვა კომპანიებს არ გააჩნია. ეს არის მნიშვნელოვანი თემა. ეს არის ხარისხის გარანტია, მუდმივი გარანტია ნებისმიერი დამკვეთის და კლიენტისთვის. რამდენად ითხოვენ თავად კლიენტები? ანუ თქვენ ხართ ერთის მხრივ კლიენტები ასეთი კომპანიებსაც, მაგრამ თქვენი კლიენტები რამდენად ითხოვენ ასეთ სერტიფიკატს? ანუ ძალიან იშვიათად მსმენია, რომ ვინმე სამშენებლო კომპანიას ასეთი სერტიფიკატებით არჩევდეს, რეალურად მხოლოდ ეს შაბლონური ფრაზებია, ხო მე? ეხა მოისმენ, როგორ არჩევენ, აი? ძალიან ჩვენი დამკვეთები, ძირითადი დამკვეთები და ჩვენი კლიენტები ორიენტირებულები არიან მუდმივად ხარისხზე. ჩვენი მიზანი არის მაღალი ხარისხის მიღება კონკურენტუნარიან ფასებით. ეს რომ მიაღწიო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს რომ მიაღწიო და მოიზიდო კლიენტები, როგორც უცხოური კლიენტები, უცხო ქვეყნიდან, ისე ადგილობრივი. რა თქმა უნდა, საქმე ეხება მაღალ სეგმენტს. ლაქშერი სეგმენტზეა ბატონ დავით საუბარი, მაგას გულისხმობთ? ხო, უფრო დაინტერესებული და მაღალი სეგმენტები. მაგრამ ეს ცვლადია, ხო, ეს შეფასებითი სისტემები წლიდან წლამდე? რა თქმა უნდა, ყოველ წელიწადს, ყოველ სამ წელიწადს, ნუ ჩვენ ყოველ წელიწადს ვამოწმებთ. საშუალოდ სამ წელიწადში ერთხელ არის ბატონო. ეს სერტიფიკატი იცვლება, მაგრამ ამ დროს თუ დაემთხვა ახალი ვერსიის გამოსვლა, რა თქმა უნდა, როგორც ახალი მოდელი ყველაფრის, გადასვლა ხდება ახალ მოდელზე. მაშინ მარტივად რო ვთქვათ, NCC-ს მაგალითზე გამოვიდა, რომ NCC-მ რაც დაიწყო 2007-ში, ყოველ განახლებაზე ფაქტიურად ის გადის ხელახალ ხარისხის აუდიტს. ჩვენთან მიმდინარეობს ხელახალი აუდიტი, აუდიტები ჩამოდიან, რომლებიც ეტაპობრივად ამოწმებენ კომპანიას. ეს არის როგორც ადმინისტრაციული ერთეულში, ასევე სახაზო ერთეულში გადიან სამშენებლო ობიექტებზე და ამოწმებენ ყველაფერს. ამაში გაერთიანებულია უსაფრთხოების სისტემები, დაგეგმარება, რისკების შეფასება, კონტროლი და რა თქმა უნდა სამუშაოს შესრულება. აი ესეთი კითხვა მაქვს. რაში ეხმარება ბიზნესს, როცა მას აქვს ესეთი ხარისხის დამადასტურებელი სერტიფიკატი? ანუ NCC-ს მაგალითზე როგორ გაიზარდა დაკვეთები მას შემდეგ, რაც თქვენ რეგულარულად გადიხართ ხარისხის აუდიტს? ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი. ეს კომპანია არის ასეთი სერტიფიკატის მფლობელი და არის მოტივირებული მის შენარჩუნებაზე. ხორციელდება მუდმივი კონტროლი მენეჯმენტის მიერ, მუდმივად გადიან ობიექტებზე, ამოწმებენ, იქ არსებობს რომ მიიღო მაღალი ხარისხი, ამიტომ უნდა მუდმივად მოწმდებოდეს, როგორც სამშენებლო მასალები, მათი ხარისხი, ეკოლოგიურად სისუფთავე, ეს მენეჯმენტი მოიცავს გარემოს დაცვასაც რა. მიმდებარე ტერიტორიები, ადგილები ეს უნდა იყოს დასუფთავებული. არ უნდა დავაბინძუროთ. მუდმივად ხდება ობიექტებზე გასვლა, არსებობს განახლება, რა რესურსის დახარჯვა უწევთ კომპანიებს, რამდენად რთულ პროცესთან, ხარჯიანთან და დროსთან არის დაკავშირებული. და გადავალოთ, იმიტომ რომ ცოტა დრო გრჩება, ბატონო გუჯა, რას იღებს კომპანიები? NCC-ს მაგალითზე გავიგე, ბატონო დავითმა ბრძანა, ზოგადად კომპანიები. ანუ თვითონ სისტემა არის, ანუ ჩვენ როგორ უნდა ასე ვთქვათ, რომ ჩვენ ვნერგავთ სისტემას, შემდგომ ჩამოდის სასერტიფიკაციო ორგანო, რომელიც ასე ვთქვათ, ამოწმებს რამდენად იგი შესაბამისობაში საერთაშორისო სტანდარტებთან. და აი ამ სისტემაში არის ძალიან ბევრი კომპონენტი. ეს არის მენეჯმენტის პროცესები, ეს არის ტექნოლოგიური პროცესები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ყველა პროცესი არის დარეგულირებული, აღწერილი, მაგრამ მთელი სისტემა არის მორგებული ისე, რომ ერთის მხრივ იგი აკმაყოფილებდეს საერთაშორისო სტანდარტებს, მეორე მხრივ რა თქმა უნდა ადგილობრივ რეგულაციებსაც უნდა აკმაყოფილებდეს, ეს აუცილებელი პირობა და ამავე დროს ეს მთელი სისტემა მორგებული არის კომპანიის ორიენტაციაზე, მის განვითარებაზე, მის მიზნებზე და ამოცანებზე. თუ რაიმე ასე ვთქვათ, აი ამ სისტემაში არის ისეთი კომპონენტი, რომელიც რაღაცა წინააღმდეგობაში მოდის აი ამ კომპანიის რაღაც შესრულებასთან, აი ამ ვალდებულებების, მაშინ ხდება მისი კორექტირება, იმიტომ რომ თუ სწორად არ იქნა სისტემა აწყობილი კომპანიის მიზნებზე, იგი თავიდანვე არის მტრად და იგი ვერ იმუშავებს. ეს არის კრახი. აქედან გამომდინარე, სისტემა უნდა იყოს სწორედ ისე, ანუ მკურნალობა, ასე ვთქვათ, ხო? აი ამ პროცესის უნდა იყოს სწორად აწყობილი, რომ მან რეალური შედეგი მოგცეს და აქედან გამომდინარე, ეს სისტემა არის მუდმივ განვითარებაზე და გაუმჯობესებაზე ორიენტირებული. რაც შეეხება შეკითხვას თუ რამდენად არის ის დღეს აქტუალური, აქტუალური არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი განსაკუთრებით უცხოელი პარტნიორი ცხოველობს აი ამ სტანდარტებს, ეს არის მათთვის გარანტია იმისა, რომ მას ჰყავს ღირსეული პარტნიორი და მომხმარებელს მე ნამდვილად მოვუწოდებ, რომ ყოველთვის მოიკითხონ ესეთი სტანდარტები, იმიტომ რომ ყველა სფეროში, არა მხოლოდ სამშენებლო სფეროში, იმიტომ რომ იქ შედარებით ნაკლები რისკია და ბევრი რამ გათვალისწინებულია საქართველოს და ადგილობრივ, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო მოთხოვნები და კანონმდებლობიდან გამომდინარე. წარმატებები მენეჯმენტის სისტემის დანერგვაში, წარმატებები NCC-ს. ბატონო დავით, ხშირად მობრძანდით, იმიტომ რომ განსაკუთრებით ჩვენი პროდიუსერები წერდნენ და მეუბნებოდნენ, რომ ხშირად უნდა იყოს თქვენგან აზრთა გასვლა გამოსვლა და მადლობა ბატონო უგუჯას, რომ გვაცნობს ისეთ კომპანიებს და მიღწევებს, რომლებიც გარდა ყოველდღიურობისა ხარისხზე არიან ორიენტირებულნი და ამას კონკრეტული სისტემების დანერგვით ახერხებენ. წარმატებები დამსაქმებელთა ასოციაციას. ჩვენ გავალთ სულ მოკლე რეკლამაზე, სულ რამდენიმე წუთში, რასაც აი მართლა ვერ წარმოვიდგენდი საკუთარ უბანში, ანდროპოვის ყურები და არაჩვეულებრივი პროექტი, რომელიც Silk Road Group-მა გაახორციელა, სულ რამდენიმე წუთში გიორგი მარი და Silk Road Group-ი ჩვენს ეთერში. გიორგისათვის კითხვის დასმით უნდა დამეწყო გადაცემის ეს ბლოკი, მაგრამ ვიცი რა პასუხი ჩამიშლი და მთლიანად წარდგენა სიუჟეტის და ამიტომ რეპორტაჟისთვის გეტყვით, რომ თევზის და ზღვის პროდუქტების მოყვარულთათვის თბილისში ახალი რესტორანი ანდროპოვის ყურები გაიხსნა. კვების ობიექტი ვარდების მოედანზე მდებარე რესპუბლიკის შენობაში მესამე სართულზეა განთავსებული და მის კონცეფციაში ფრანგმა დიზაინერმა იმუშავა. გახსნით ღონისძიება გუშინ უკვე გაიმართა, მოსულ სტუმრებს კი მიშლენის ვარსკვლავის მფლობელი რესტორნის შეფები უმასპინძლებოდნენ. უფრო მეტი დეტალი რესტორნის შესახებ კი მარია მადამიას სიუჟეტში ვნახოთ. ანდროპოვის ყურები, ასე დაერქვა ვარდების მოედანზე მდებარე რესპუბლიკის შენობაში ბოლო სართულზე განთავსებულ თევზისა და ზღვის პროდუქტების ახალ რესტორანს. თავდაპირველად ნაგებობა კომუნისტური პარტიის გენერალური მდივნის იური ანდროპოვის ვიზიტისთვის სახელდახელოდ გაიხსნა. 2005 წელს კი სრულიად დაანგრიეს. წლების განმავლობაში შენობა მიიცვალა ფუნქციაც და იერსახეც, თუმცა საბოლოოდ ის ერთ-ერთ საუკეთესო ზღვის პროდუქტების რესტორნად ჩამოყალიბდა, სადაც მოყვარულებს შეუძლიათ დააგემოვნონ ატლანტიკის ოკეანის თევზეულის მრავალფეროვანი ასორტიმენტი, რომელთა შექმნაზეც თბილისში სპეციალურად ჩამოსული მიშელინის ვარსკვლავის მფლობელი რესტორნის შეფები ზრუნავენ. We begin with the crab salad. ჩვენ ამ წუთას ვამზადებთ კიბორჩხალას სალატს, თუმცა ეს არ იქნება იმ სახით ალბათ, რომელიც თქვენ ხშირად გაგისინჯავთ. ანუ ჩვენთან ეს სხვაგვარად კეთდება. ვიყენებთ განსხვავებულ ინგრედიენტებს, ცოტა ეგზოტიკურიც არის და რაც მთავარია საკმაოდ ნოყიერი. სამზარეულოს მთავარი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, ხარისხი და გემოა, თუმცა ასევე უდიდეს მნიშვნელობას ვანიჭებთ ვიზუალურ მხარეს და შესაბამისად რესტორანში მოსულ სტუმრებს, გარდა იმ სალათისა, რომელსაც ახლა ვამზადებთ, ასევე შეუძლიათ დააგემოვნონ ევროპული ლობსტერები, კიბორჩხალები, წითელი კრევეტები, მოლუსკები და სხვა მრავალი ზღვის პროდუქტი. ასევე მზადდება საქონლის საუკეთესო ხორცი და კერძები ვეგეტარიანელებისთვის, ასე რომ ყველა ტიპის მომხმარებელს ვუმასპინძლდებთ. It's also a salad. რესტორნის ინტერიერზე ცნობილმა ფრანგულმა კომპანია Gilles & Bossierმა იზრუნა, რომლის დახვეწილ ინტერიერს ადგილობრივი ელემენტები და კოსმოპოლიტური სტილის სინთეზი ქმნის. ხოლო რესტორნის განკარგულებაშია ტერასა თბილისის პანორამული ხედებით და ბარი, რომელიც სტუმრებს კლასიკური კოქტეილებისა და ქართული ღვინის ფართო არჩევანს თავაზობს. რესტორნის შექმნის მთავარი ინსპირაცია სწორედ ძველი თბილისის უბნები და ეკლესიები გახდა. ამიტომაც მათი ელემენტების გამოყენებით შევქმნი ინტერიერი, რომელიც ძველისა და თანამედროვეს ნაზავია. იდეა იყო გამეცოცხლები და ქართული ისტორია, რომელიც სინთეზში იქნებოდა შუა საუკუნეებთან. სახელიც ანდროპოვის ყურებიც ამიტომ შევუნარჩუნე. ღვინისა და ზღვის პროდუქტების მოყვარულთათვის რესტორანი ანდროპოვის ყურები 13 დეკემბერს გაიხსნა. საღამოზე მოწვეულ სტუმრებს შორის იყვნენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და უცხოელი სტუმრები, რომლებმაც დადებითად შეაფასეს როგორც თავად რესტორნის კონცეფცია, ასევე კერძები, რომლის დაგემოვნებაც უკვე ნებისმიერ მსურველს შეუძლია. მნიშვნელოვანი არის ის მომენტი, რომ სუპერ წარუმატებელი ადგილიდან ჩვენ გავაკეთეთ სუპერ წარმატებული ადგილი. ეს არის მთავარი ჩვენი ხედვა მთელ ამ მოედანთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ სასტუმრო იყო ჩვენი საქართველოს წაგების, დამარცხების სიმბოლო და ეს არის მსოფლიოში ყველაზე კარგი რედისონი უკვე მესამეჯერ აღიარეს. ანუ ყველაზე წარუმატებელი რაღაცა ადგილიდან გახდა ძალიან წარმატებული ადგილი. აი ესეთი იქნება ეს მოედანი, ესეთი იქნება ეს ტელეგრაფი და ესეთი იქნება საქართველო. აი ეს არის ჩვენი კონცეფცია და ეს ერთ-ერთი ნაბიჯია. ინფორმაციისთვის მრავალფუნქციური სივრცე რესპუბლიკა, რომელიც რედისონის ჯგუფის მართვის ქვეშ არის, იანვრიდან სრული დატვირთვით იმუშავებს და ის ვარდების მოედნის განვითარების იმ მთლიანი კონცეფციის კიდევ ერთი შემადგენელი ნაწილია, რომელსაც 2007 წლიდან Silk Road ჯგუფი ახორციელებს. და სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. გიორგი მარი Silk Road ჯგუფის უძრავი ქონების პროექტების განვითარების ხელმძღვანელია, საქმიანი დილის სტუმარი. აი სათაური სახელი. გრამშვიდობის და მადლობა გუშინდელი, კარგი გამორჩეული მასპინძლობისთვის. დიდი მადლობა, რომ საზოგადოება ძალიან კმაყოფილი იყო. რა სიუჟეტი ერთად რაც ვერ ამოვწურეთ გიორგი, ეხლა ის შევავსოთ ჩვენი საუბრისას და ალბათ ყველას მაინც თემა აქვს ანდროპოვის ყურები. ეს მაინც დარჩება. ხო, სახელია. სახელს რაც შეეხება, რაღაცა ჩავთვალეთ, რომ ამ ადგილს თავისი ისტორია აქვს, ეხლა დადებითია თუ უარყოფითია ეს ისტორია, მაინც რაღაცა არის თავისი ბაგაჟით, ასე ვთქვათ, მოდის ეს ადგილი და ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ეს დაგვეტოვებია. ნუ ალბათ უფრო ირონიული ხედვა არის ამ სახელის ჩვენი მხრიდან, ეს ანდროპოვის ყურები მოგეხსენებათ, ადრე რაც მდებარეობდა მოედანზე და როგორც გიორგი არსებული მარკეტინგული კამპანიის შედეგი გამოიყენეთ. გიორგიმ ახსნა უკვე, ხო? ხო, ახსნა უკვე და თან მეორე ისიც არის, რომ უკვე ამ პროექტის განვითარების დროს რამოდენიმე სხვადასხვა სახელი განიხილებოდა, მაგრამ სადაც არ წავედით, მაინც დაბრუნდით ანდროპოვის ყურებზე, იმიტომ რომ ყველა ასე ვეძახით. გიორგი, თქვენ ჯგუფისთვის არ არის მხოლოდ ეს ლოკაცია. თქვენ უყურებთ მთელ პერიმეტრს, ფაქტიურად მთელ მოედანს. მოდი, ვიდრე თვითონ რესტორნის თემას დაუბრუნდებით, თვითონ კონცეფცია, რომელზეც Silk Road ჯგუფი კარგახანია უკვე მუშაობს. ანუ ეს მთელი კონცეფცია, ამ მოედნის განვითარება დაიწყო ფაქტიურად 2007 წელს, როდესაც დავიწყეთ ივერიის სასტუმრო ივერიას რეკონსტრუქცია, რომელიც დასრულდა 2009 წელს. შემდეგი ეტაპი ასე ეს რესტორანი და ეს კომპლექსიც მოიაზრება მოედნის განვითარების ნაწილად. შემდეგ ეტაპზე იგეგმება მომავალი წლიდან ტელეგრაფის, ყოფილი ფოსტა ტელეგრაფის შენობის პროექტის დაწყება, იქაც უნდა განთავსდეს სასტუმრო. ასევე ფოსტა ტელეგრაფის შენობის უკან, რომელიც დაკავშირებული იქნება, ასე ვთქვათ, ივერიასთან, უკვე ხიდებით და გასართობი კომპლექსით და ამის შემდეგ იგეგმება უკვე მიწისქვეშა კომპლექსის განვითარება, სადაც გვინდა რომ გავაკეთოთ პარკინგი ამ მთლიანი ამ მოედნისთვის და ასევე კონგრეს-ცენტრი და შეხვედრების სივრცეები რომ მოეწყოს მიწისქვეშეთში. და ეს იქნება აი ბოლო რაც ახსენეთ კავშირში უკვე რესპუბლიკასთან, თვითონ ამ ეს იქნება კი კავშირში უკვე რესპუბლიკასთან. ანუ 2007 წლიდან მოყოლებული ჩვენ ჯგუფს აქვს დაახლოებით 200 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელებული ამ მოედანზე და უახლოეს მომავალში ვგეგმავთ, რომ კიდევ დაახლოებით 100 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდეს ეს სასტუმროში, მოედანში და კონგრეს-ცენტრში. ბრენდის შემოყვანას აპირებთ ამ მეორე სასტუმროსთვის. ეს და მეორე სასტუმრო იქნება მართვაში, ისევ რეზიდორ ჯგუფი მართავს, რომელიც რედისონის ბრენდის მფლობელია, მაგრამ ჩვენ შეთანხმებას მივაღწიეთ, რომ ეს არ იქნება რედისონი, უბრალოდ ერქნება ტელეგრაფი, სასტუმრო ტელეგრაფი და რომ შევინარჩუნოთ რაღაცა ისტორიული, ასე ვთქვათ, ისტორია ამ შენობის. ისე როგორც ანდროპოვის ყურები ტელეგრაფი, რაღაცა გვინდა რომ დაუბრუნდეთ რა კონცეფციის რესტორანზე. თევზის ზღვის პროდუქტები. იმიტომ რომ არ არის. ხო, არა, ამაზე დიდი ხანი ფიქრობდით და აღმოაჩინეთ ის ნიშა, რომ თევზის რესტორანი რეალურად თბილისში არ არის, სადაც შესაძლებელი იქნება რაღაც საერთაშორისო სტანდარტებით თუ მათ შორის ეგზოტიკური თევზების გასინჯვა, ამიტომ ავუჩიეთ ეს მიმართულება, თუმცა თევზის გარდა ეგ სხვა კერძებიც უნდა იყოს რა. პრობლემა არის, რომ თევზის კეთების, ასე ვთქვათ, დიდი ტრადიციაც არ აქვს, ყველა თევზს ერთნაირად ვაკეთებთ, ამოავლე და აკეთებთ. ხო და მიშლენის ვარსკვლავიანი მზარეულები ახსენეთ, ვინ არიან ისინი და ისინი მოემსახურებიან თუ მხოლოდ გახსნას? გარკვეულ ეტაპზე გვეყოლება ეს უცხოელი მზარეულები, რომლებიც დარჩებიან აქ რაღაც დროის განმავლობაში, ჩაატარებენ წვრთნას ადგილობრივი მზარეულების და შემდგომში უკვე ადგილობრივი ძალებით შევესწრებით, რომ ხარისხი დავიჭიროთ. გვაქვს პრეტენზია, რომ იყოს ყველაზე კარგი და ყველაზე ძვირიანი და ყველაზე მაღალი კლასის რესტორანი თბილისში და იმედი მაქვს, რომ შევძლებთ, რომ დავიჭიროთ ეს ხარისხი. თქვენს გეგმებს, რაც ბრძანეთ მიწისქვეშეთთან დაკავშირებით და კონგრეს ჰოლი და გაერთიანება რესპუბლიკა. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ეს ეგრეთ წოდებული ანდროპოვის ყურების ყოფილი ლოკაცია, სადაც დღეს რესპუბლიკა უკვე ანდროპოვის ყურების უკვე შედის სრულ, ასე ვთქვათ, პრაქტიკულ ექსპლუატაციაში, მესამშენებლო ექსპლუატაციას, ანუ ის დაიტვირთა, ასე ვთქვათ. კი, აი საღონიზიებო სივრცე, რომელიც გავხსენეთ სექტემბერში, ათვისებულია თითქმის ყოველდღე რაღაცები ტარდება. რესტორანს რაც შეეხება, ნუ გუშინ შედგა, ასე ვთქვათ, პირველი პრეზენტაცია, ოფიციალურად სტუმრებისთვის გაიხსნება რაღაც იანვრიდან, იანვრის მეორე კვირიდან ალბათ და კი, ანუ ეს შენობა უკვე დასრულებულია და სრულად ფუნქციონირებს. გასაგებია. გამომდინარე იქიდან, რომ ხშირად არ გვსტუმრობთ, Silk Road-ის სხვა გეგმებიც მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო გულისხმობ ეს მოედანი და კონცეფტი, რომელიც თქვენ ახლა დეტალურად აღწერეთ და ამისგან იმდენი ნიუსი გამოდნება, რომ BMG მე მგონი მთელი დღის განმავლობაში ამის დისტრიბუციით იქნება დაკავებული. მე ვიცი თქვენი გეგმები თბილისშიც და თბილისის ფარგლებს გარეთაც. რა შეგიძლიათ წინასწარ დაანონსოთ რა? თბილისის ფარგლებს გარეთ მე მგონი დიდი ხანი უკვე განცხადებული გვაქვს და წინანდალში მუშაობთ ახლა ამ ეტაპზე სასტუმროს მშენებლობაზე, რომელიც წელს ზაფხულში გასრულდება და გაიხსნება, სადაც უკვე ჩატარდა კონცერტიც, ანუ საკონცერტო დარბაზი უკვე გახსნილი არის და ასე ვთქვათ სასტუმროსაც დავამთავრებთ წელს. ბათუმს ეს ფესტივალიც იქნება მუდმივი. ეს ფესტივალი იქნება მუდმივი 2019 წლიდან, 2019 წლის სექტემბრიდან. გეგმავთ, რომ ეს მუდმივი კლასიკური მუსიკის ფესტივალი დაარსდეს წინანდალში, რომლის ნაწილიც იქნება კლასიკური მუსიკის აკადემია, ასე ვთქვათ, რეგიონში წარმატებული მუსიკოსებისგან შეიკრიბება სიმფონიური ორკესტრი, რომელიც ყოველ წელს სექტემბერს შეიკრიბება, თავში ჩაუდგება ცნობილი დირიჟორი და ასე ვთქვათ, გახდება ბირთვი ამ ფესტივალის. დათო საყარველიც იქვე ყავთ და არ მოგვაწყენს, მაგ თემასთან დაკავშირებით ეგეც წარმატებული იქნება. ძალიან დიდი იმედი მაქვს და ეს კომპლექსი, ანუ წინანდალში საკონცერტო დარბაზი, სასტუმრო, კიდე მეორე სასტუმროს გეგმავთ იქ, რაღაცა ახალი ტურისტული კიდე ერთი სასტუმრო იგეგმება, რომელიც უკვე იქნება ეკონომ კლასის სასტუმრო რედისონის გარდა და რაღაც ახალი მიზიდულობის ცენტრი გაჩნდება ტურისტული კახეთში. ოთახი 70 დაახლოებით. საშუალო ფასზე. მაგას ვერ გეტყვით. ჯერ ადრე, მაგრამ ნუ გეგმავთ რომ საშუალო კლასზე თუ პრემიუმ კლასზე? არა, საშუალო კლასზე. ანუ იგეგმება რომ ეს რედისონი, რომელიც წინანდალში შენდება, იქნება პრემიუმ კლასის და ასევე სიტყვაზე რო შეგვეძლოს ბექპექერების მიღებაც დაახლოებით ეგეთი ის არის. ამის გარდა ბათუმში გვაქვს პროექტი კიდე, რომელზეც დავიწყეთ ახლა მუშაობა. გიორგი რამიშვილმა გამოაცხადა კიდევ ეს რამდენიმე თვის წინ. ეს არის პროექტი საქართველოს თანაინვესტირების ფონდთან ერთად და ეხება Silk Tower, კი. ყოფილი Trump Tower-ი. ყოფილი Trump Tower-ი, მაგრამ გვინდა რომ ეს სიტყვაზე ეს მიმართულება შევინარჩუნოთ, რაც ადრე იყო Trump Tower-ის და კონცეფტი იგივეა. კონცეფტი დაახლოებით იგივე არის, ახლა მუშაობთ ეკონომიკური კვლევები და ფინანსური მოდელირება მიმდინარეობს, მომავალი წლიდან დაიწყება გენგეგმის და არქიტექტურის დამუშავება და სადაც 2019 წლიდან ალბათ უკვე მშენებლობასაც შევუდგებით ამ პროექტის. წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. ვიდრე დონალდ ტრამპმა ამერიკის პრეზიდენტობა არჩია ბათუმში ინვესტირებას, ტრამპ ტაუერი უნდა აშენებულიყო საერთაშორისო მედიაზე ძალიან ვერთობი, როცა ვკითხულობ სხვადასხვა თემებს და პერიოდულად როგორ მოვყვებით ხოლმე მათ ბადეში, მედია ბადეში ჩვენი თემებიდან გამომდინარე, ბათუმში არაჩვეულებრივი Silk Tower-ი აშენდება და ეს არ არის ერთადერთი იმ პორტფელიდან და სამომავლო გეგმებიდან, რასაც Silk Road ჯგუფი გეგმავს. გიორგი მარე იყო ჩვენი სტუმარი, იგი უძრავი ქონების და პროექტების განვითარების ხელმძღვანელია Silk Road ჯგუფში და მას და მთელ Silk Road Group-ს წარმატებებს უსურვებ. გავიდეთ რეკლამაზე. ლიკა ქარდავა. დაგვიბრუნდება სულ მალე კიდევ ერთ ჩვენს პარტნიორთან და მეგობრებთან ერთად Green Hill Residence-თან ექნება საკმაოდ საინტერესო საუბარი და ველით მას. გიორგიმ დაანონსა და ლიკა ქარდავას რუბრიკით გრძელდება საქმიანი დილა. თანამედროვე დიზაინის მქონე საცხოვრებელი კომპლექსი Green Hill Residence-ის მშენებლობა უკვე დასრულებულია და უნიკალური დიზაინისა და ხედების მქონე კომპლექსი მოპინადრეებს გამორჩეულ გარემოს და სერვის თავაზობს. ჩვენც ვერ გამოვტოვებდით ამ ამბავს Green Hill Residence-ის პირობებზე და უპირატესობებზე მომზადებული რეპორტაჟი ვნახოთ. გამწვანებული ეზო, განვითარებული ინფრასტრუქტურა და გამორჩეული დიზაინის მქონე საცხოვრებელი კომპლექსი. ეს Green Hill Residence-ია, რომელიც თბილისის ცენტრში ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მდებარეობს. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი 33500 კვადრატული მეტრი მიწის ფართობს მოიცავს. კომპლექსი 1.22 სართულიანი და 4 ბლოკისგან შემდგარი პირამიდის ფორმის კორპუსისგან შედგება. საინვესტიციო კომპანია ჩემი სახლი ახორციელებს მრავალფუნქციური კომპლექსი Green Hill Residence-ის მშენებლობას საბურთალოზე უნივერსიტეტის ქუჩა ნომერ 5-ში. კომპლექსის ტერიტორიაა 33500 კვადრატული მეტრი, სადაც განთავსდება როგორც საოფისე, კომერციული, ასევე საცხოვრებელი ნაწილი. ბუნებრივად სუფთა ეკოლოგიური გარემოს გარდა ტერიტორიაზე სარეკრეაციო ზონა მოეწყობა, რომელზეც ლანდშაფტის დიზაინერები მუშაობენ. ადგილზე იგეგმება მოსასვენებელი და გასართობი სივრცეების მოწყობა როგორც ბავშვებისთვის, ასევე დიდებისთვის. კომპლექსის ტერიტორიაზე 10000 კვადრატი სრულად დაეთმობა რეკრეაციულ ნაწილს, სადაც მოეწყობა საბავშვო სივრცეები, მოსასვენებელი ადგილები უფროსებისათვის, ველობილიკები, ველოპარკინგები და აღსანიშნავია, რომ იქნება უფასო საპარკინგე სივრცე ჩვენი მობინადრეებისათვის, რომელიც რა თქმა უნდა აღჭურვილი იქნება ელექტრომობილების დამტენებით. კომპლექსის ტერიტორიაზე განთავსდება სუპერმარკეტი, სავარჯიშო დარბაზი, იქნება საბავშვო ბაღი, აფთიაქი და ყოველდღიური ცხოვრებისათვის სხვადასხვა საჭირო ობიექტები. ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მდებარე გამორჩეული დიზაინის მქონე კომპლექსი მაღალი ხარისხის სამშენებლო მასალითაც გამოირჩევა. Green Hill Residence-ის ძირითადი შენობის კარკასი რკინა-ბეტონის მონოლითური ნაგებობაა, რომელიც სრულად აღჭურვილია ხანძარსაწინააღმდეგო სისტემით და ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. შენობის მთლიანი კონსტრუქციული ნაწილი მონოლითია, გათვლილია 9 ბალზე. რაც შეეხება მასალას, ფასადი და ბინებს შორის გამყოფი კედლები აშენებული გვაქვს 30 სანტიმეტრიანი პემზის ენერგოეფექტური ბლოკით. კარ-ფანჯარისთვის გამოყენებული გვაქვს ალუმინის იზოპროფილის აკუსტიკური მასალა. რაც შეეხება თვითონ ბინებს, მობინადრეებს ბარდებათ მწვანე კარკასის მდგომარეობაში, რაც ნიშნავს იმას, რომ პირდაპირ შეეძლებათ დაიწყონ კოსმეტიკური რემონტი. კომპანია მობინადრეებს თავაზობს როგორც შიდა უპროცენტო, ასევე 10 წლიან საბანკო განვადებას. ამ დროისთვის მსურველებისთვის წინასაახალწლო აქციაც მოქმედებს. ბინები იწყება 63 კვადრატული მეტრიდან, გვაქვს როგორც შიდა უპროცენტო, ასევე ბანკის იპოთეკური განვადება და გვაქვს ძალიან კარგი სიახლე ჩვენი მომავალი მობინადრეებისათვის. 14 იანვრის ჩათვლით მათ შეეძლებათ ბინა შეიძინონ 1 კვადრატული მეტრი ღირებულებით 2160 ლარი, ნაცვლად 2600 ლარისა. რატომ უნდა ავირჩიოთ Green Hill-ი ამ კითხვაზე კომპანიაში მოკლე და მარტივი პასუხი აქვთ. იმიტომ უნდა ავირჩიოთ Green Hill-ი, რომ პირველ რიგში კომპლექსი შენდება ეკოლოგიურად სუფთა გარემოში. აქ მდინარე ვერეს ხეობაა, სადაც შეუძლებელია დამატებითი განაშენიანების დამატება. ეს ერთგვარი გარანტიაა ჩვენი მობინადრეებისათვის, რომ ხედები მუდმივად შეუნარჩუნდებათ. კომპლექსის მშენებლობა მიმდინარე წლის დეკემბრის ბოლოს სრულდება. მისი ექსპლუატაციაში მიღების საბოლოო თარიღი კი 2018 წლის აპრილია. კიდევ უფრო საინტერესო დეტალებით ამ კომპლექსის შესახებ ლიკა ქარდავა, პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი, უკვე სტუმართან ერთად შემოგვიერთდება მეგი სარიშვილს, Green Hill Residence-ის გაყიდვებისა და მარკეტინგის ხელმძღვანელს. მასპინძლობს დღეს ლიკა. დილა მშვიდობის. მივესალმები მაყურებელს. დიდი მადლობა ჟურნალისტ სარე ჩვეულებრივი სიუჟეტისთვის. ახლოვდება შობა ახალი წელი და ალბათ ყოველი ჩვენთაგანი ახალ გეგმებს ვსახავთ ახალი წლისთვის, ახალ პროექტებს, ახალ სურვილებს ვიფიქრებთ. ერთ-ერთი მთავარი სურვილი, რომელიც ჩვენს მაყურებელს შეიძლება ქონდეს, არის საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება, ახალი ბინის შეძენა. სწორედ ჩვენი, ასე ვთქვათ, რუბრიკაც ემსახურება იმას, რომ ესეთ მაყურებელს გარკვეული გზამკვლევის ფუნქცია შეუსრულოს და დაეხმაროს სწორი საინვესტიციო გადაწყვეტილების მიღებაში. ჩვენ Property Georgia-სთან ერთად გარკვეული სტანდარტიზება მოვახდინეთ იმ შეკითხვების, რომელიც დაისმება ყოველ დეველოპერთან და რომლის შედეგადაც მაყურებელი შეძლებს, რომ მიიღოს სრული და ამომწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რომელ დეველოპერულ პროექტში ურჩევნია მას გააკეთოს ინვესტიცია. ჩვენი სტუმარია Green Hill Residences მარკეტინგის ხელმძღვანელი მეგი სარიშვილი. მეგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ გსტუმრობ და საუბრობ ამ საინტერესო პროექტზე. საუბარია საერთაშორისო ინვესტიციაზე, რომელიც ხორციელდება ქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში, მაგრამ ამავდროულად ეკოლოგიურად საკმაოდ საინტერესო გარემოში და გამორჩეული არქიტექტურითა და მშენებლობის ხარისხით. დეტალურად თუ შეიძლება მოგვახსენო კომპანიის შესახებ და აი ამ პროექტის კონცეფციის შესახებ. მოგესალმებით ლიკა, მივესალმები მაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. კომპანია ჩემი სახლი წარმოადგენს საინვესტიციო კომპანიას, რომელიც ახორციელებს მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი Green Hill Residences მშენებლობას საბურთალოზე, უნივერსიტეტის ქუჩა ნომერ 5-ში. კომპლექსი მოიცავს საცხოვრებელ, საოფისე და კომერციულ ფართებს. შედგება 4 ბლოკისგან, საიდანაც ერთი 22 სართულიანი, ორი 11 სართულიანი და ერთი 14 სართულიანი შენობაა. რაც შეეხება 22 სართულიან შენობას, პირველი 7 სართული მოიცავს მხოლოდ საოფისე ნაწილს და მხოლოდ მერვე სართულიდან იწყება საცხოვრებელი ფართები. ანუ საკმაოდ ესეთი მრავალფუნქციური კომპლექსია, რომელიც სხვადასხვა ფუნქციონალურ არეალებს მოიცავს. ასევე მაინტერესებს გამწვანების თვალსაზრისით, ანუ რა არის გათვალისწინებული იგივე რეკრეაციული სივრცეები, თუ არის ბავშვებისთვის მოედნები, თუ გათვალისწინებული საზოგადოებრივი სარგებლობის სივრცეები, როგორ არის მოწყობილი სადარბაზო, კიბის უჯრედები, ლიფტები, ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მაყურებელმა წარმოდგენა შეიქმნას პროექტის შესახებ. კი ბატონო, მიწის ფართობი, რომელზეც შენდება Green Hill-ი, 33500 კვადრატული მეტრია, საიდანაც 10000 კვადრატული მეტრი გათვლილია სარეკრეაციო ზონისათვის, სადაც მოეწყობა ღია გასართობის სივრცეები ბავშვებისათვის, უფროსებისთვის მოსასვენებელი ადგილები, ველობილიკები, ველოპარკირების ადგილები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით, 100-ზე მეტი უფასო პარკირების ადგილი გვაქვს, რომელიც გათვლილია ჩვენს მობინადრეებზე და მათ სტუმრებზე. გვაქვს ასევე მიწისქვეშა პარკინგიც. ანუ მიწისქვეშაც და მიწისზედა პარკირების სივრცეებიც გვაქვს. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ ნაწილს, კომერციულ ნაწილში გათვალისწინებულია სუპერმარკეტი, სავარჯიშო დარბაზი, საბავშვო ბაღი, აფთიაქი და ყოველდღიური ცხოვრებისათვის აუცილებელი სხვადასხვა ობიექტები. ეზოში ეხლა სიახლე გვაქვს ჩვენი მობინადრეებისთვის ეზოში განვათავსეთ ელექტრომობილის დამტენები. ძალიან მშვენიერი, ანუ ზრუნავთ გარემოზე და თქვენს მაცხოვრებლებზე. იცით რა მინდა შეგეკითხოთ, როდესაც თქვენს ასე ვთქვათ პროექტს ვათვალიერებდი, საკმაოდ მიიქცია ჩემი ყურადღება სადარბაზოებმა და საერთო სარგებლობის სივრცეებმა. რატომ გადაწყვიტეთ, რომ აი ესეთი სივრცული სადარბაზოები გაგეკეთებინათ, ესეთი კეთილმოწყობილი და ვინ მუშაობდა ამის დიზაინზე, ინტერიერის დიზაინზე? პროექტის მთავარი არქიტექტორი გახლავთ ირაკლი მურღულია. რაც შეეხება სადარბაზოს დიზაინს, თვითოულ ბლოკს აქვს ერთი სადარბაზო, რომელიც 120 კვადრატულ მეტრამდეა, აქვს ლობი, ესე ვთქვათ, აღჭურვილია ორი ლიფტით, როგორც სატვირთო, ასევე სამგზავრო. აღჭურვილია ხანძარსაწინააღმდეგო სისტემებით, აქვს ყველა სადარბაზოში კიბის უჯრედი არის ასევე ხანძარსაწინააღმდეგო და ასე ვთქვათ, ძალიან ლამაზი დიზაინით არის მოწყობილი, ძალიან კარგი, ვიხილავთ აქ. მშვენიერია. რაც შეეხება სამშენებლო მასალებს, სიუჟეტშიც იყო ეს თემა მოცული, თუმცა მაყურებლისთვის ეს საკითხიც ძალზედ მნიშვნელოვანია, რადგან რეალურად დღეს ძალიან ბევრი პროექტი შენდება, დეველოპერული პროექტი შენდება და ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი ფასთან ერთად, რა თქმა უნდა, არის ხარისხი. რა არის თქვენი ხარისხის მთავარი, ასე ვთქვათ, უპირატესობა? და თუ შეგვიძლია დავასახელოთ ის მთავარი კომპონენტები, რისგანაც შედგება ეს ხარისხი. დიახ, ჩვენი კორპუსი შენობის სიმყარით გამოირჩევა ნამდვილად, რადგან შენობა კლდეზეა ნაშენი, სეისმურად ცხრაბალიან მიწისქვეშა ბიძგებზე არის გათვლილი. და ამ შესაბამისი ლაბორატორიული დასკვნები არსებობს. რა თქმა უნდა, არსებობს დოკუმენტაციაც. გარდა ამისა, შენობის მთლიანი კონსტრუქციული ნაწილი მონოლითია. ფასადისა და ბინებს შორის გამყოფი კედლები ამოშენებულია 30 სანტიმეტრიანი ენერგოეფექტური პემზის ბლოკით, რაც შეეხება ბინის შიდა ტიხრებს, გამოყენებულია 10 სანტიმეტრიანი აკუსტიკური ბლოკი. ფასადზე გამოყენებულია ალუმინის ვიტრაჟები, რომელიც ასევე აკუსტიკური და ხმაგაუმდარია. ანუ მაქსიმალური ხმის იზოლაცია საცხოვრებელ სივრცეში და გარედანაც შემოსული ხმის დახშობა ხდება. ასევე ენერგოეფექტურობაც მიიღწევა, როგორც ვხვდები, ხო, დაახლოებით პროცენტულობა თუ არის დადგენილი რა შეადგენს ენერგოეფექტურობის კოეფიციენტი. საშუალოდ ჩვენი გამოცდილებით, როგორც ასახებენ ხოლმე დეველოპერები, გააჩნია გამოყენებულ მასალებს 30-დან 40%-ამდე ზოგ შემთხვევაში ნაკლები მეტი. ჩვენ შემთხვევაშიც ესე არის. ჩვენ შემთხვევაშიც ესეა, ძალიან კარგი. იმისთვის რომ მაყურებელმა და პოტენციურმა მყიდველმა მიიღოს გადაწყვეტილება შეძებინის შეძენის შემთხვევაში, ძალიან მნიშვნელოვანია მისთვის საიმედო ფინანსური პარტნიორი. ჩვენ ვიცით, რომ გაყიდვების დიდი წილი ფინანსდება იპოთეკური სესხებით. ამ შემთხვევაში მაინტერესებს თქვენ რომელ ბანკთან თანამშრომლობთ და რა არის, ასე ვთქვათ, ამ ნაწილში თქვენი უპირატესობა, რა პირობებს თავაზობთ მყიდველს გადახდის პირობებს? კი ბატონო, რაც შეეხება შეძენის პირობებს, გვაქვს როგორც შიდა უპროცენტო, ასევე საბანკო იპოთეკური განვადება. ჩვენი პარტნიორი ბანკია TBC და VTB ბანკი. TBC ბანკი თავაზობს 15 წლამდე იპოთეკურ განვადებას. ეხლა დეკემბრის ბოლომდე თვითონ ბანკს აქვს აქცია, რომელშიც ჩვენი მოსახლეებიც, ასე ვთქვათ, სარგებლობენ. ეს არის იპოთეკური ცენტრის აქცია, TBC ბანკის. დიახ, რომელიც გულისხმობს, რომ პირველადი შენატანის გარეშე 100%-ით შეუძლია მომხმარებელს აიღოს სესხი და იყიდოს, შეიძინოს ბინა ჩვენს კომპანიაში. აჰა, მშვენიერი პირობა, ანუ პირველადი შენატანის გარეშე. ფიქრობ, რომ ვინც გეგმავს უახლოეს პერიოდში შეძენას, ეს შესანიშნავი შესაძლებლობა უნდა გამოიყენოს. და რაც შეეხება თქვენს უშუალოდ თქვენ შეთავაზებას, თქვენ თუ გაქვთ შიდა განვადება და რაიმე სპეციალური აქცია ან პირობები წინა საახალწლო პერიოდისთვის. 15 იანვრამდე გვაქვს წინა საახალწლო აქცია, რომელიც გულისხმობს ფასდაკლებას, ძალიან კარგ ფასდაკლებას. კვადრატული მეტრის ღირებულება 2060 ლარი, ნაცვლად 2600 ლარის. გასაგებია, ძალიან კარგი. რაც შეეხება თქვენს, ასე ვთქვათ, სამომავლო გეგმებს, თუ გეგმავთ იგივე ტერიტორიაზე მშენებლობის განვითარებას, მე როგორც შევიტყვე, ანუ საუბარია 33500 კვადრატულ მეტრზე, საკმაოდ დიდი ტერიტორიაა და ესეც ალბათ მაცხოვრებელმა უნდა იცოდეს, ვთქვათ, როგორ განვითარდება ეს ტერიტორია და მომავალში როგორ განაშენიანდება. დიახ, აღნიშნული ფართობი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, მხოლოდ ჩვენს მფლობელობაშია. შენობის წინა ნაწილში არაფერი არ აშენდება, რადგან ამისთვის ტერიტორია არ არსებობს და შესაბამისად ხედი მუდმივად შეუნარჩუნდებათ ჩვენს მობინადრეებს. უკანა ნაწილს რაც შეეხება, ვგეგმავთ სამომავლო მშენებლობას, რომელსაც 2018 წელს დავიწყებთ დაახლოებით აპრილის თვისთვის, გაგრძელდება 2020 წლამდე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შენობებს შორის დაშორება არის 80 მეტრი, რომელიც დადგენილ სტანდარტებსაც კი აღემატება, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა ბინას ექნება ხედი და სივრცე. ძალიან კარგია, რომ დეველოპერი ფიქრობს ესეთი სტანდარტების დაცვაზე, რადგანაც ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი სამწუხაროდ თბილისში, როდესაც შენობები, ასე ვთქვათ, ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან აშენებული და სერიოზულ დისკომფორტს ქმნის როგორც მაცხოვრებლებისთვის, ასევე ტრანსპორტით, ასე ვთქვათ, მოსიარულე ადამიანებისთვის. და ბოლო კითხვა, რაც მინდა დაგისვათ, მეგი, რატომ დაირჩიოს მყიდველმა Green Hill Residence? პირველ რიგში იმიტომ, რომ Green Hill-ის წინ არასოდეს არ აშენდება ახალი შენობა, რადგან წინ ვერ ესხეობა და მასზე მშენებლობა შეუძლებელია. გარდა ამისა, როგორც აღნიშნეთ, არსებული მიწის ფართობი ჩვენს მფლობელობაშია და უკვე წინასწარ არის განსაზღვრული თუ რა აშენდება სამომავლოდ და როგორი მანძილი იქნება შენობებს შორის. ანუ ამის შესახებ მყიდველი წინასწარ არის ინფორმირებული. გარდა ამისა, ჩვენი შენობა შენობის სიმყარით გამოირჩევა, კლდეზე არის ნაშენი და სეისმურად გათვლილია 9 ბალიან მიწისქვეშა ბიძგებზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და დეტალურად მოგვიყევით პროექტის შესახებ. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მაყურებელს და ასე ვთქვათ, ბინის შეძენით დაინტერესებულ ადამიანებს წაადგებათ ეს ინფორმაცია. წარმატებულ და ბედნიერ კვირას ვუსურვებ მაყურებელს და მთელს გუნდს. მადლობა, ბედნიერი ახალი წლები მინდა უსურვო Green Hill Residence და იმ მაცხოვრებლებს, რომლებიც უკვე ამ წლის ბოლოსთვის დარწმუნებული ვარ დაიწყებენ იმაზე ფიქრს, როგორ უნდა გამოიყურებოდეს მათი სახლი შიგნიდან და როგორი უნდა იყოს ის გარემო, სადაც ისინი გეგმავენ, რომ უახლოეს მომავალში უკვე საკუთარი ცხოვრება დაგეგმონ უფრო მეტი წარმატებისაკენ. მადლობა ლიკა ქარდავას და მადლობა მის სტუმარს. ჩვენ კი საქმიან დილას ვასრულებთ სწორედ დეველოპერული რუბრიკით და გააგრძელებთ ტევაპირველის ეთერს უკვე ბიზნეს მედია საქართველოს მურიგი გადაცემა ქალების ნარატივით გვანცალაღიძესთან ერთად და რა თქმა უნდა ზუსტად 3-ზე ბექა ბაციკაძე ჩაგაყენებთ ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი ამბების საქმის კურსში. მე ხვალამდე გემშვიდობებით დილის 8-ზე შევხვდებით.